პირველ რიგში მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დღევანდელი საჯარო დისკუსია ეძღვნება ქალთა ისტორიის თვეს. ქალთა ისტორიის თვე მსოფლიოს მასშტაბით ყოველ წელს აღინიშნება მარტის თვეში და მისი მიზანი არის წარსულის ისტორიულ წარსულსა და თანამედროვე რეალობაში არსებული ქალების, წლის და მიღწევების დაფასება. დღეს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ადამიანის უფლებათა მიმართულება, სამართლის სკოლის ადამიანის უფლებათა მიმართულება, გაეროს განვითარების პროგრამისა და საერთაშორისო რესპუბლიკურ ინსტიტუტთან თანამშრომლობით უძღვება ღონისძიებას ქალების როლი მშვიდობისა და დემოკრატიის მშენებლობის პროცესში. დღევანდელ შეხვედრაზე და დისკუსიაზე, როგორც იცით, ვილაპარაკებთ ქალების როლზე და შევეხებით იმ მნიშვნელოვან და კრიტიკულ საკითხებს, რაც დღეს ჩვენს რეგიონში ხდება. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის ადამიანის უფლებათა მიმართულება ყოველ წელს აღნიშნავს ქალთა ისტორიის თვეს, თუმცა ამჯერად უკვე აუდიტორიაში ვიმყოფებით და დღეს უკვე შევძლებთ არა წარსულის ქალებსა და მათ ღვაწლზე საუბარს, არამედ რეალურ ისტორიებს დღევანდელი ქალების და მათი საქმიანობის შესახებ ინფორმაციის გაგების შესაძლებლობას გვექნება. მე ვარ მარი დევიძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის სტუდენტი და ადამიანის უფლებათა მიმართულების მკვლევარი და დღევანდელ ღონისძიებას მოდერაციას გავუწევ. დღევანდელი ღონისძიების პირველი ნაწილი სრულიად დაეთმობა მოხსენებებს და შემდეგ უკვე, როდესაც თითოეული სპიკერი დაასრულებს თავის მოხსენებას, გადავალთ კითხვა-პასუხის რეჟიმზე და შეძლებთ თქვენი კითხვების დასმას. ასევე ჩვენი დღევანდელი შეხვედრა მიმდინარეობს Zoom-ში და ასევე გადაიცემა Facebook-ზე ლაივის სახით და ონლაინ აუდიტორიასაც მიმართავ. კითხვების შემთხვევაში შეუძლიათ მოიწერონ და უკვე კითხვა-პასუხის რეჟიმზე გადასვლისთანავე გავაჟღერებ მათ კითხვებს. ახლა კი სიტყვა მინდა გადავცე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორს. დღეს დიდი პატივია თქვენი აქ ხილვა ჩვენთან. და ალბათ სიმბოლურია ისიც, რომ ქალთა ისტორიის თვეში თვის აღსანიშნავად და გეგმილ ღონისძიებაზე მოგვეცემა შესაძლებლობა თქვენი გაცნობის და მადლობა მონაწილეობისთვის. I would like to thank all of you for joining us today and for making this discussion series, Women's Role in Peace, Building and Democracy, possible. It is a great pleasure for us to host this discussion series here. My special thanks go to our partners, the organizers of these discussions, the Swedish Embassy in Georgia, UNDP Georgia and the International Republican Institute in Georgia, to our speakers, to our guests, Nick Beresford, UNDP resident representative in Georgia, John DiPiro, IRA resident program director in Georgia, Teona Akubardia, member of Georgian Parliament, security expert, and Ek Obia, Dean of Caucasus School of Governance, Caucasus University, international relations expert, Mary Davidze, of students and researcher, who will moderate today's discussion with students, and Professor Tamar Gurciani, an initiator of this discussion series here at Ilia State University. Thank you very much for your effort. Recent events in Ukraine and worldwide have clearly shown us the vital importance of empowering democratic movement, democratic institutions, including educational institutions, creating amid post-Soviet modernization processes in Georgia or in post-Soviet countries. These institutions have literally become targets of waged by modern post-Soviet authoritarianism. Yes, what currently unfolding in Ukraine is the confrontation between post-Soviet
democratic movement, the young democracies, and the post-Soviet authoritarianism. This is a context in which I see the role of Ilia State University as one of the youngest university, state university in Georgia, which 16 years of its existence since 2006, when it was founded through the merging of pedagogical, post-Soviet pedagogical universities, and many research institutes have succeeded in becoming a leading institution in Georgia, educational institution in Georgia, not only in terms of research and academic activities, but in the areas responsible for fostering civil culture, public awareness. I'm sure today's discussion will be very interesting for our audience. And this front line has been in different in different countries at different times, but its essence has not been changed. Post-Soviet authoritarianism, it was whether in Ukraine, in Georgia, Moldova, but its essence is the same. Post-Soviet authoritarianism against the post-Soviet democracies. The main topics of today's discussions, women's role in peace building and democracies, is rooted in this context of post-Soviet modernization processes. And I'm sure the questions raised here, issues discussed here will be very interesting for all of you. And therefore, I will not take up any more of your time. I wish you a fruitful work at this meeting and every success in our joint activity in the future. And now I would like to give the floor to the next speaker, John DiPiero. I'm sorry, Nick Beresford. Please, yes. Nino, our rector of Ilia State University, thank you so much, and very pleased to be here. Looking forward very much to a conversation, and John, good to see you again. Amari, thank you for convening us together. I look forward very much to this discussion because we've got we have some high-level experts on this subject. Eka is here, and we are also waiting for Teona to come, and I'm looking forward very, very much to their presentations. But I'm also looking forward to hearing from you what kind of questions that you will have, what kind of comments that you will have, I see that as a great opportunity for participation, and also from us from the UN to hear your voices and to hear your opinions on this. And Nino, you mentioned this horrific war that is happening now in Ukraine, and it is in the front of all of our minds. Mm-hmm. And when we see this exodus of refugees, the largest refugee crisis that Europe has seen since the Second World War, and we can see that suffering and is borne disproportionately by women and by children. And this really reinforces in a visceral and a very immediate way for all of us the importance of not only that women are involved in the act of peace building, that women are involved in the act of governance and involved in the act of democracy, but that they are involved so at a senior level, that at a decision-making level, that their participation is real, meaningful. This is one of the lessons that we are learning yet again from this war that is in front of all of us. The other thing I want to then say is to talk more generally a few remarks on the issue of women in peace building and democracy. From the United Nations, from UNDP's point of view, it is a fundamental. It is at the foundation of the Sustainable Development Goals. It is at the foundation of the things that we are trying to work to achieve with government, with institutions like this university, with civil society organizations, and so on. Here in Georgia, our belief is that democracy does not exist without gender equity. Gender equity does not exist without democracy.
Our Secretary General, Antonio Guterres, has said, and I quote, "Gender equality is a prerequisite for a better world." It is the fundamental starting point that we work for when we look at achieving the Sustainable Development Goals, not just here in Georgia, but of course globally. I also want to acknowledge some points that should give us some inspiration and some hope from here in Georgia. You know, we had the quota system put into Parliament and put into the local elections. And when the local elections were held last year, we saw the number of women in the political office at subnational level go from 14 to 24%. And that is a big and significant step forward. It's not equality, that's 50%, but it's on the way. And I want to acknowledge that, and this shows that quotas work. This is a smart policy for helping us get a step ahead to that better world that Antonio Guterres has mentioned. Not only that, we see that when we can have women involved in political office and they have real participation and they have real voice, we can see the quality of the legislation and we can see the quality of the policies they improve. And this is particularly true on legislation when we think about sexual harassment, domestic violence, violence against women and girls. But I would also say just legislation and policies in general. You know, if you exclude half your population, then of course, you know, what do you think the impact's going to be on the quality of the governance? It's just going to be not as good as it would be if everybody was fully involved. So while on those subjects that I've just mentioned, I think we have some way to go, and this is most certainly a work in progress. I'm pleased to see some improvements there, and I can link those improvements also to participation of women in political life. The final thing I wanted to do was also to extend that to the economy as well. You know, we see that we have significant gaps in, for example, in pay, in labour markets, in participation rates, and so forth. And what that meaning in an economy is you have an unbalanced economy. It means it's an economy that's not fully functional. It's an economy that then is not delivering what it could be delivering for people. This is a point that is not just about women and girls. This is a point about boys and men, because if that economy works more efficiently and it works more effectively, then it's something that works for everybody in that economy. Anyway, I came here to listen, not to lecture. So I'm looking forward to our experts, and welcome to Teona, who's just joined us. Nice to see you again. And I really look forward to the interventions from Teona and from Eka, and I look forward also to your participation and hearing your voice, I hope, in your questions and your comments. And thank you for inviting me to this session. ახლა სიტყვა მინდა გადავცე საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელს ჯონ დიპიროს. საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის მიზანი არის პოლიტიკური პარტიების მონაწილეობა იმ მნიშვნელოვან პროცესებში, რაც მიმდინარეობს სახელმწიფოში, და მათი გაძლიერება, რათა იყვნენ კონკრეტულ პრობლემებზე ორიენტირებულები, და ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. So thank you very much, and Tonino, to our colleagues at UNDP here at Ilia State. We're really just delighted to be with everyone and to see you all. So many faces, at least half of your faces, a lot of masks on. That's okay. I'm sure you're all smiling underneath, and we're really delighted to see you here. I'd like to begin by just echoing some of the points that Nick, I think, very much rightly made. I just came off of a call with our Eurasia leadership and other directors, and it doesn't matter which office it is, whether it's our Belarus, our Poland, Armenia, Kyrgyzstan, all across our division, and other offices as well. Ukraine is very much in the front of everyone's minds, and we're seeing the impact that this has on families,
And in so many ways, yes, of course, there's the impact physically on men, but also just as much in different capacities on women, on families, on mothers, on professionals, on children. And I think this is something that we're all returning back to. It's sort of in a feedback loop for a lot of us. And so, again, I'd agree that this is a very timely opportunity to have such a discussion and to talk about the great roles that women can play, not only in peace building, but also in the broader democratic process as well. As Mari noted, my organization, the International Republican Institute, we're engaged in a wide range of activities in Georgia, but one of the primary ones is about expanding sort of the access to and the space around multi-party democracy, right? So we're not interested in specifically choosing one side. It's not important to us which side wins, but rather, as a great gender expert, in fact, and a mentor of mine once said to me many years ago, she said, the best thing anybody in this world can have are choices, right, are options. And that is something that in any democracy, I think, is also in many ways a prerequisite. So when we think about those choices and those options, it starts with equal representation. It starts with the population being fully represented proportionally, but fully represented so that all those voices are heard by leadership and that they contribute to the broader decision-making process, to the policy-making process. One of the ways in which we support that type of work is specifically through a range of underrepresented groups. And of course, one of those underrepresented groups, and the largest, I would say, amongst them, is women, and the other being youth. It's a distinct priority for us to encourage increasing access and equal participation of women in the political process, as well as young people with access to that political process. I think for most of us here, to answer that question of why, well, it's not such a difficult question. There are many other people who perhaps are not necessarily believers or who don't necessarily see the value in increased representation of women in the political and the democratic process. But I want to address that point for a moment here, if we may, in the question of why. What is it that women contribute? Well, I think there's many number of things, right? And we could spend hours and hours and not even scratch the surface. But there is one point, and I want to kind of piggyback off of the idea of talking about post-Soviet democracies and some of the internal struggles that we regularly see. I've worked all across countries that were once a part of the Soviet space. And one point that I've noticed consistently is that there is a regular lack in the political and democratic process of what we call the 4 C's, right? So these are collaboration, consensus building, civility, and compromise. And in so many cases, this takes place in the political process and among political actors. We have one political actor here with us today, and we've known each other since before she was in politics. But I think she can attest to, and many of us as well can speak to, in some ways, the lack of those specific qualities or points from which to approach when we're engaging in what is the legislative and the policy-making process. And it would do, I think, great. It would be a great service to see more of that taking place within the Georgian political process in reality. The president, I think, spoke quite rightly a few days ago in her address to the parliament when she advocated for that, when she said, put your differences aside for a moment, whatever issues you have, there's something bigger, more important at play here, circling back now to Ukraine, but also, obviously, other external concerns or threats, perhaps, for the region. And in my experience, working now almost 15 years in the field of democracy and governance, I won't say that women have a greater capacity for, but I will say that they certainly have made terrific contributions to those specific 4 C's. My experience has seen women often taking a front seat in the process of collaboration with one another, in building consensus, whether it be with their male counterparts or amongst each other, approaching in some cases from a more civil position, which allows us to work together, which allows us to build consensus, and ultimately establishing that level of compromise, where not everybody gets what they want, but we're doing a better job representing the population by compromising with one another.
All of these lead to a more democratic and a more peaceful, I would say, political process. And I won't go into the details of what Georgia does or does not need, but if you turn on the television and pay any attention to politics on any given day, I think we can all agree we'd love to see a bit more of those qualities. I want to just close with two very quick points, because I think, as Nick rightly noted, here to listen and here to hear what you all have to say and what our experts have to say. Whether you're male or female, what can you do, right? What can you do to contribute to this process? As young leaders, I think the first one, and this is one that is always most important, and I would say to anybody, be an individual, right? Be yourself. Stand on your own 2 feet, right? You're not. This is not something where you're a process where you need to be told what to think or what to do. You're here in an educational institution, and you have that opportunity to think critically and stand by what you believe. And those are the most inspirational people who do that. We're seeing it now all across the world, and we need more voices like that in this process. So I would encourage everyone to continue doing so, continue voicing your opinion, and continue standing up for yourself and being accountable to yourself. And the second one is one that I would say pay it forward, but of course, more specifically, one that I've seen in some years of, again, democracy and governance work, and specifically supporting women in peace building, women in the political process, is support for one another. Oftentimes, specifically when we relate to women or referencing women, there's often smaller pools of opportunities, and that can create a sense of competition, an unfair competition, in ways where they're working against one another rather than supporting one another, right? And that doesn't help to build consensus. It doesn't help to collaborate. In fact, it works against that process. So whether you're, whatever field it is you're in, be it business, politics, whether you're still a student, going to be a graduate student, wherever you're going to go, these are all great contributions. Support one another. And for the males in the room and those who are tuning in as well, I hope you'll do the same. You can be advocates. You can be great contributors to the broader democratic process and to ultimately equal representation, not only here in Georgia, but also globally as well. So I'll stop there, but it's my great pleasure to be here, and looking forward to hearing many of your comments and discussion. Thank you. დიდი მადლობა. ასევე დიდი მადლობა იმისთვის, რომ დღეს ერთობლივ ღონისძიებაში მონაწილეობთ. ახლა კი ვფიქრობ, უმჯობესი იქნება გადავიდეთ მომხსენებლების ნაწილზე. დღეს ჩვენი მომხსენებლები ისაუბრებენ ქალთა როლზე დემოკრატიულ პროცესებში და იმ მნიშვნელოვან ცვლილებებზე და პროცესებზე, რაც დღეს ჩვენს რეგიონში ხდება. ჩვენი მომხსენებლები არიან საქართველოს პარლამენტის წევრი და უსაფრთხოების საკითხების ექსპერტი ქალოტონი თეონა-აქობარდია და ასევე კავკასიის უნივერსიტეტის სახელმწიფო მართვის სკოლის დეკანი და საერთაშორისო ურთიერთობების ექსპერტი ეკა აკობია. მივესალმოთ, თუ შეიძლება და უკვე გადავიდეთ მომხსენების ნაწილზე. პირველ რიგში დიდი მადლობა. ჩემი მკითხვა უპირველეს ყოვლისა უკავშირდება, რა თქმა უნდა, რუსეთ-უკრაინის ომს. ჯერ კიდევ 2000 და მკითხვით მიმართავ ქალბატონ თეონას. ჯერ კიდევ 2021 წლის მარტში უკრაინაში თითქმის 2 მილიონამდე იძულებით გადაადგილებული პირი იყო. შემდეგ და აქედან 59%-ს წარმოადგენდნენ ქალები და ბავშვები. შემდეგ უკვე ეს COVID პანდემიის გამო რიცხვი გაიზარდა, თუნდაც ოჯახში ძალადობის მიმართვიანობაც ხელხაზე 50%-ით გაიზარდა. ისეთ დაზარალებულ რეგიონებში, როგორიცაა დონეცკი და ლუგანსკი, ხოლო 35%-ით სხვა რეგიონებში, უკრაინის სხვა რეგიონებში. ამასთან ერთად დღეს 40,000-მდე ქალი იბრძვის ომში მამაკაც კოლეგებთან ერთად, ხოლო 3 მილიონამდე ტოლვილთა რიცხვს დღემდე კიდევ ემატებიან ქალები და ბავშვები.
ასევე გუშინდელი და დღევანდელი ინფორმაციით მარიუპოლში რუსი სამხედრო ოკუპანტების მოქმედების შედეგად დაიბომბა შენობები და 80-90% ქალაქის განადგურებულია, ასევე დაიბომბა თეატრი, რომელიც თავშესაფრად იყო გადაკეთებული. საინტერესოა ასევე ეს ლტოლვილები, რომლებიც ქვეყანას სისტემატურად ტოვებენ, მიდიან ისეთ ქვეყნებში, როგორც მეზობელი ქვეყნები, პოლონეთი, რუმინეთი, სლოვაკეთი, უნგრეთი და მოლდოვა. როდესაც ესეთი სიტუაცია არის მსოფლიოში და განსაკუთრებით ჩვენს რეგიონში, საინტერესო არის, რა პოზიცია უჭირავს ამ ყველაფერში საქართველოს მთავრობას და რას ვაკეთებთ იმ ქალი ლტოლვილებისთვის და ბავშვებისთვის, რომლებიც უსახლკაროდ და თავშესაფრის გარეშე არიან დარჩენილები. დიდი მადლობა მოწვევისთვის და ჩემთვის დიდი პატივია ვიყო დღეს თქვენთან. მოკლედ შევეხები რა კითხვაც დამისვით პატარა შესავალს გავაკეთებ. ალბათ ყველაზე მეტად საქართველოში ვიცით ქალებმა თუ რას ნიშნავს ომი და კონფლიქტები არა მხოლოდ ზოგადად მოსახლეობისთვის, არამედ განსაკუთრებულად ქალებისთვის. ჩვენ გქონდა 3 ომი რუსეთთან და მინდა გითხრათ, რომ 2008 წლის აგვისტოს ომი არ იყო ერთადერთი რუსეთთან. 90-იან წლებში კონფლიქტებს რომ ეძახდნენ, ესეც იყო აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში ომი რუსეთთან და ამ ომს შეეწირა ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქე, მშვიდობიან მოსახლეობას გულისხმობ, ისევე როგორც მთელი ტვირთი დევნილობის პერიოდში დააწვათ ქალებს, რომლებსაც უწევდათ არა მხოლოდ თავშესაფრის ძიება, არამედ ოჯახების რჩენა და ის უსამართლობა, რაც ომმა მოიტანა, ყველაზე მეტად ქალებმა იწვნიეს საკუთარ თავზე. მე მაქვს აქტიური შეხება ასევე იმ ქალებთან, რომლებიც საოკუპაციო ხაზთან მიმდებარე სოფლებში ცხოვრობენ და არის ფანტასტიკური ქალთა ქსელი შექმნილი, რომელიც აერთიანებს ქალებს საოკუპაციო ხაზის სოფლებიდან და დევნილებს და ფიქრობ, რომ ერთის მხრივ მათზე გადადის მთელი ოჯახის ტვირთი, თუმცა მეორე მხრივ ეს ქალები არიან მათ შორის თავის საზოგადოებაში ლიდერები, რომლებიც ზრუნავენ არა მარტო საკუთარ შვილებზე და ოჯახებზე, არამედ თემის საჭიროებებზე და კიდევ ერთხელ თუ გექნებათ ინტერესი, ფიქრობ, რომ არ დაგზარდებიან ეს ქალები, რომ მიიღონ ასე რომ ვთქვათ მონაწილეობა ამგვარ ღონისძიებებში, იმიტომ რომ ჩემთვის ეს ქალები არიან გმირობის მაგალითები, ისევე როგორც მათ შორის მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა დაიცვას ქალმა თავისი ოჯახი, თავისი თემი და თავისი ქვეყანა. რაც შეეხება უკრაინას, როგორც კი დაიწყო საომარი მოქმედებები, ჩემთვის როგორც უსაფრთხოების სპეციალისტისთვის და მე ვარ თავდაცვის უშუალობის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ოპოზიციის მხრიდან, ისევე როგორც ვარ გენდერულ თანასწორობის საბჭოში ასევე წევრი და მიმყავს გენდერულ საბჭოში გაეროს 1325-ის რეზოლუციის შესრულების საკითხი, რომელიც ეხება ქალებს მშვიდობასა და უსაფრთხოებაში. საინტერესო იყო ქალები, რომლებიც არა მხოლოდ გახდნენ რუსეთის აგრესიის ხვრელი, არამედ ქალები, რომლებმაც აიღეს ხელში იარაღი, რათა დაეცვათ თავისი ოჯახები და თავისი ქვეყანა. და არაერთი ვიდეო არის YouTube-ზე, რომელიც აჩვენებს ქალებს, რომლებიც იარაღით ხელში იცავენ თავის ქვეყანას, არა მხოლოდ იმ ქალებს გულისხმობ, რომლებსაც სამხედრო სამსახურში ჰქონდათ კონკრეტული უნარები, არამედ ქალები, რომლებსაც არ ქონიათ აქამდე იარაღთან შეხება, თუმცა ჩადგნენ ქვეყნის სამსახურში. და მე მახსენებს ეს ისევ და ისევ
ჩვენი ომების ისტორია, სადაც ასევე იყვნენ ქალები სამხედრო სამსახურში ქვეყნის დასაცავად. და კიდევ ერთხელ ჩვენ რომ მქონდეს მშვიდობიანი დრო და მქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ ვისაუბროთ ქალთა პოლიტიკის ჩართულობის მნიშვნელობაზე და დემოკრატიის პროცესებში მონაწილეობაზე, ალბათ ეს განსხვავებული საუბარი გვექნებოდა, თუმცა ამ შემთხვევაში ქალების ჩართულობა ქვეყნის თავდაცვისთვის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი და ვფიქრობ ნამდვილად საამაყო საქციელია. რასაც ჩვენ ვხედავთ უკრაინაში ომის დანაშაულები არის ცალკე რა თქმა უნდა საკითხი და ის სამიზნე რომელიც პუტინის სამხედრო ძალების სამიზნე არის არ არის ეს უკრაინული შეერაღებული ძალები, არამედ ესენი არიან მშვიდობიანი მოსახლეობა, მშვიდობიანი მოქალაქეები და განსაკუთრებით ალბათ ყოველას მძიმედ დაგვჭა კადრები, როდესაც სამშობიაროზე მოხდა იერიშის მიტანა და სადაც მშობიარე ქალებს მოუწიათ რთულ მდგომარეობაში სამყოფოს დატოვება, სამწუხაროდ გარდაიცვალა ქალი, რომელიც ელოდებოდა ბავშვს და გუშინდელი ასევე დაბომბა მარიუპოლის თეატრი, სადაც მშვიდობიანი მოქალაქეები და ბავშვები და ქალები აფარებდნენ თავს კიდევ ერთი გამოვლენება იმ სისასტიკისა და იმ დამიზნებულ აგრესიის, რომელიც უკრაინის ხალხზე და განსაკუთრებით ქალებზე და ბავშვებზე არის. ამ ვითარებაში ვფიქრობ, რომ რა უნდა გააკეთოს საქართველოს და რას არ აკეთებს, ალბათ ამ კითხვას უპასუხებ. დღეს დილით იყო შეერთებული შტატების ელჩი პარლამენტში მოსული, რომლის თავარი გზავნილი იყო ის რომ საქართველოს უნდა იყოს მონაწილე იმ საერთაშორისო სანქციების, რომელიც დაწესდა არა მხოლოდ უკრაინის მხარდასაჭერად და დასაცავად, არამედ მე ვფიქრობ, რომ ამ სანქციებით კარგად გამოჩნდა თუ სად დგას ცივილიზებული დასავლეთი და სად არის რუსეთი. და ამ მოწოდების მიზნით ასევე საქართველოში ჩამოვიდა პოლონეთის პრემიერ-მინისტრი, რომელიც ბათუმში შეხვდა ჩვენს პრემიერ-მინისტრს. თუმცა ჩემთვის ძალიან მძიმე მოსასმენი იყო პრემიერის განცხადებები, რომელიც ბრალსდებდა არა მხოლოდ ნაცმოძრაობას აგვისტოს ომში, რასაც ვფიქრობ, რომ მიშველები ვარ საუბედუროდ, არამედ დასავლეთს, რომელმაც 2008-ში სანქციებიც კი არ დაუწესა რუსეთს და აქ კიდევ ერთხელ მე რო პოლიტიკურ შეფასებებში თქვენთან არ გადავიდე, თავარი არის ის თუ სად დგას საქართველოს რომელ მხარეს და დღეს არის ორი მხარე, ერთი არის რუსეთის მხარე, რომელიც არის აგრესორი და რომელიც მშვიდობიან მოსახლეობას უპირისპირდება ჭურვებით და ნაღმებით და უპირისპირდება სუვერენიტეტს უკრაინის და არა მხოლოდ უკრაინის სუვერენიტეტს, მე შეგახსენებთ, რომ საქართველოს სუვერენიტეტიც არის სამიზნეში ამოღებული, იმიტომ რომ ომი საქართველოს წინააღმდეგ არ დასრულებულა, მიუხედავად იმისა, რომ პირდაპირ საომარი მოქმედებები საქართველოში არ მიმდინარეობს, ეს ომი გრძელდება ჰიბრიდული ტაქტიკის გამოყენებით, საინფორმაციო სივრცეში, მცოცავი განგრძობითი ანექსიით, ჩვენი მოქალაქეების გატაცებით, წამებით და მათ შორის ქვეყნის შიგნით მეხუთე კოლონის გაძლიერებით, რომელიც დღეს ღიად იგივე ტაქტიკას ახორციელებენ, რომელსაც ახორციელებს რუსეთი შიშთესენ ქვეყნის შიგნით და ცალკე უნდა გამოვიყო, რა თქმა უნდა, ის ჯგუფები, ალდინფო იქნება თუ ეგრეთ წოდებული კონსერვატიული მოძრაობა თუ სხვა, რომელიც პირდაპირ ეწევა ქვეყნის საწინააღმდეგო, ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგო, არა მხოლოდ პროპაგანდას, არამედ საქმიანობას და დღეს მე პარლამენტის ტრიბუნიდან კიდევ ერთხელ მოუწოდე შინაგან საქმეთა მინისტრს, რომ სამოქალაქო აქტივისტი მარნეულში სამირა ბაირამოვა, რომელსაც სიცოცხლის მოსპობით ემუქრებიან ეს ჯგუფები იმისთვის, რომ ის იცავს ჩვენს ევროატლანტიკურ კურსს და ჩვენს სუვერენიტეტს ამ ჯგუფებისგან მასთან დაკავშირებით იყოს შესაბამისი რეაგირება მიუხედავად იმ მძიმე პასუხებისა, რომელიც მოვისმინე. და ეს კიდევ განსაკუთრებით ხაზს უსვამს იმას, თუ სად არის საქართველოს და სად უნდა იყოს. ამიტომ, როდესაც საუბრობთ გლობალურ კონტექსტზე, რა თქმა უნდა, საქართველოს
ბედი წყდება დღეს უკრაინაში და არა მხოლოდ მომავალი, არამედ მათ შორის აწყო, იმიტომ რომ რუსეთის მიზანი არ არის მხოლოდ უკრაინის ნატოში წინსვლის შეჩერება თუ შეწყვეტა და საერთოდ არ არის აქ საუბარი ნატოში წევრობაზე, აქ არის საუბარი რუსეთის სრულზე, ცივი ომის რეჟიმით დააწესოს გავლენის სფეროები და უკარნახოს დასავლეთს მისი ნება სამხედრო ძალების გამოყენებით. შესაბამისად, ევროპულ უსაფრთხოების არქიტექტურაზე და წესებზე დაფუძნებულ მსოფლიოზე რომ აღარ ვისაუბროთ საფრთხეების კუთხით, ჩვენ გვაქვს დღეს გადარჩენის საფრთხე, იმიტომ რომ დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან ჩვენ ვიბრძვით იმისთვის, რომ ვიყოთ თავისუფლები, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის საგარეო არჩევანში და სწორედ ამ კუთხით ვხედავ მთავარ გამოწვევას. შესაბამისად, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დღეს კიდევ უფრო აქტუალური ხდება გაეროს რეზოლუციის შესრულება ქალები მშვიდობასა და უსაფრთხოებაში და კიდევ უფრო აქტუალური ხდება ქალების მათ შორის ორგანიზება ამ პროცესებში არა მხოლოდ ერთმანეთის დასაცავად, არამედ ასევე ქვეყნის დასაცავად და ის რომ საქართველოს მათ შორის ამ რეზოლუციის შესრულების კუთხითაც საკმაოდ უკან არის, ამას მოწმობს ის სტატისტიკა, რომელიც ჩვენ გვაქვს 21 წლის გლობალური ინდექსით საქართველოს 59 ადგილზე იყო 153 ქვეყანას შორის და საქართველოს გადაიწია უკან ბოლო 15 წლის მანძილზე ამ პოზიციაში, ისევე როგორც როდესაც საუბრობთ ქალთა მონაწილეობის კუთხით პოლიტიკაში და პარლამენტში, ამ კუთხითაც საკმაოდ რთული სტატისტიკა გვაქვს და 180 ქვეყანას შორის 113 ადგილზე ვართ, მიუხედავად იმისა, რომ გენდერული კვოტები იყო დაწესებული და ქალთა პოლიტიკაში ჩართულობის კუთხით მნიშვნელოვანი მხარდაჭერა არის ჩვენი პარტნიორების მხრიდან. ჯონი, კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გადაგიხდი იმ მხარდაჭერისთვის, რომელსაც პოლიტიკურ პარტიებს თქვენ უწევთ და ეხმარებით ქალების ჩართულობის გაზდისთვის, თუმცა ამ კუთხით ვფიქრობ, რომ ეს მხოლოდ დღევანდელი ვითარება, მხოლოდ პოლიტიკოსების და ქალი პოლიტიკოსების საკითხი აღარ არის, ეს არის მთლიანი საზოგადოების საკითხი და აბსოლუტურად გეთანხმები, ჯონი, აი ნაწილში, როდესაც საუბრობთ, რომ სოლიდარობა ძალიან მნიშვნელოვანია ქალებს შორის. იმიტომ რომ ყველაზე მეტად დღეს რასაც მე ვხედავ, ქალთა შორის სოლიდარობა არის მთავარი გამოწვევა იმ დისკრიმინაციულ ფონის ფონზე, რაც ქონდა და იქნებოდა ეს COVID პანდემია და ის დისკრიმინაცია და ის ზალადობა, რომელსაც ქალები განიცდიდნენ საქართველოში და დღეს უკვე ომი უკრაინაში, ეს არის კიდევ ერთი გაუარესებული მაჩვენებელი და არა მხოლოდ მაჩვენებელი, რა თქმა უნდა, ჩვენთვის და სოლიდარულები უნდა ვიყოთ ალბათ ერთმანეთის და ჩვენი სოლიდარულები უნდა ვიყოთ უკრაინის და სახელმწიფოს სოლიდარობა არის დღეს კითხვის ნიშნის ქვეშ გამომდინარე განცხადებებიდან და ქმედებებიდან, რომელსაც ჩვენ ხედავდით და მე მაინც გონია არის ხოლმე ორი პოზიცია, რომ რამდენადაც მთავრობა არ გამოხატავს ამ პოზიციას, ამიტომ ძიმე ფონი არსებობს, გეთანხმებით, თუმცა ვფიქრობ, რომ ძალა მაინც არის საზოგადოებაში და ჩვენ შეგვიძლია ერთად დავაფიქსიროთ არა მხოლოდ საჭიროება ამ სოლიდარობის, არამედ ვიქონიოთ ზემოქმედება ასევე ამ გადაწყვეტილებებზე იმისთვის, რომ ჩვენი ნება იყოს უპირატესი და არა კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფის, რომელიც დღეს ისევ და ისევ პარტნიორი ელჩების მიუხედავად არის მე მიმაჩნია, ეს არის ჩემი აზრი, რუსეთის ხარეს და არა დასავლეთის ცივილიზებული დასავლეთის. დიდი მადლობა. თუ რამე დამატებით კითხვა გექნებათ და მანამ სანამ კითხვები წამოვა აუდიტორიისგან, მაშინ მე ვიკითხავ, ვინაიდან დღევანდელი დისკუსიის ფოკუსი არის ქალებზე გაკეთებული და
ჩვენი პრეზიდენტიც არის ქალი, საინტერესოა ჩვენი პრეზიდენტის როლი, მით უმეტეს იქიდან გამომდინარე, რომ განხეთქილება გაჩნდა იმასთან დაკავშირებით, რომ ჯერ კიდევ 24 თებერვალს, როდესაც რუსეთი შეიჭრა უკრაინაში, საქართველოს პრეზიდენტმა საგარეო ურთიერთობებში მოითხოვა წარმომადგენლობა მთავრობისგან და საქართველოს კონსტიტუციის თანახმად პრეზიდენტს არ აქვს უფლებამოსილება საგარეო ურთიერთობებში მთავრობის ნებართვის გარეშე წარსდგეს. ამ შემთხვევაში ჩემთან ერთად ალბათ ძალიან ბევრმა სტუდენტმა ან ისე ადამიანმა ვერ დაინახა, ან ვერ მოისმინა თუ რა საფრთხეს შეიცავდა რეალურად პრეზიდენტის საგარეო ვიზიტები, მით უმეტეს ამ ვიზიტების განმავლობაში საუბარი იყო საქართველოს მომავალზე, ინტეგრაციის სხვადასხვა ევროკავშირის წევრობაზე და იმ პროცესებზე, რაც დღეს ჩვენს რეგიონში ხდება. და ასევე ელჩების დანიშნვის საკითხიც. Აი რა პრობლემა არის, სად არის რეალურად ამ დღეებში ერთადერთი მიუხედავად იმისა, რომ დღეს საკანონმდებლო ორგანოში ძალიან ცოტა ქალი ზის, ვინც რეალურად გადაწყვეტილებას იღებს, იმიტომ რომ სრული შემადგენლობის 1/5 ნაწილს წარმოადგენენ ქალები, საქართველოს პრეზიდენტი იყო ის ქალი, რომელსაც შეეძლო გადაწყვეტილების მიღება და სრულიად მოსახლეობის აზრის გაჟღერება. ამ შემთხვევაში რა არის როგორც პრეზიდენტის როლი და რა საფრთხე შეიცავდა ეს ვიზიტები და ეს ყველაფერი, რამაც გამოიწვია განხეთქილება? ამ კუთხით დავიწყებ გენდერის ნაწილზე. მე მახსენდება, როდესაც ბიზინა იონიშვილმა მხარი დაუჭირა სალომე ზურაბიშვილს მისი პარტიიდან როგორც ნომინირებულ პრეზიდენტობის კანდიდატს, თავარი ხაზგასმა იყო, რომ პირველი ქალი პრეზიდენტი და თამარ მეფე ახსენა და ასე შემდეგ. და გარდა იმისა, რომ კარგია პრეზიდენტი რომ გვყავს ქალი, რა თქმა უნდა, პრეზიდენტმა უნდა შეასრულოს ის კონსტიტუციით ნაკისრი ვალდებულებები, რომელიც უკავშირდება მის კონსტიტუციურ უფლებამოსილებას. მიუხედავად განსხვავებული პოზიციებისა, ძალიან ბევრი კითხვის ნიშნებისა პრეზიდენტის წინა მოქმედებებთან თუ განცხადებებთან მიმართებაში, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენს კონსტიტუციაში ცალსახად წერია, რომ ნატო და ევროკავშირში გაწევრიანება არის ჩვენი ურყევი არჩევანი და რომ ამ არჩევნის აღსრულება არის პოლიტიკური თანამდებობის პირების ვალდებულება. როდესაც ომი დაიწყო უკრაინაში, 2 დღის მოგვიანებით მიმართა პრეზიდენტმა, როგორც ჩვენ მოვისმინეთ პარლამენტში, რომ მას სურდა ვიზიტების განხორციელება, მე რაც გავიგე, ეს იყო ბრიუსელი და რა თქმა უნდა, ისევ და ისევ პრეზიდენტის კონსტიტუციურ უფლებამოსილებასთან მივდივართ, ეს არის, რომ პრეზიდენტი არის ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდალი, მიუხედავად იმისა, რომ ნომინალურია ეს ფუნქციები, მაგრამ ის არის უმაღლესი მთავარსარდალი, შესაბამისად, ქვეყნის უსაფრთხოება და ქვეყნის თავდაცვა შედის მის კომპეტენციებში და მეორე ევროინტეგრაცია, რომლის აღსრულებას ასევე კონსტიტუცია ავალდებულებს მას. შესაბამისად, განცხადება იმისა, რომ მას უფლება არ ჰქონდა და არ გაუშვეს, ოღონდ ამის არგუმენტი შემდგომ პრემიერ-მინისტრისგან მოვისმინეთ ის, რომ თურმე ის უმაღლესი მთავარსარდალია და ქვეყანაში უნდა ყოფილიყო, ჩემთვის სიმართლე გითხრათ, იყო მარტივად და ესე რბილად რომ ვთქვათ გაუგებარი, იმიტომ რომ მთელი ეს პერიოდი ომის დაწყების მომენტიდან, როდესაც ჩვენ ვითხოვთ ერთი მხრივ რიგარეშე სხდომის მოწვევას პარლამენტში იმისთვის, რომ უკრაინის სოლიდარობა დაგვიფიქსირებინა, ელჩის მოწვევას და ამაზეც უარი გვითხრეს, დახურულ განხილვას უსაფრთხოების საკითხებიდან გამომდინარე და გვეუბნებოდნენ, რომ ჩვენ რახან ამას ვითხოვდით, ჩვენ ომი გვინდოდა და პრემიერი გვეუბნება, რომ აი მთავარსარდალი არის უმაღლესი და ქვეყანაში უნდა ყოფილიყო, გაუგებარია, მით უფრო ყოველს გვახსოვს უკრაინის პრეზიდენტი ზელენსკი, როგორც ჩაფრინდა მიუნხენის უსაფრთხოების კონფერენციაზე, მაშინ როდესაც მის ქვეყანაში ომი იყო, ერთი მიზნისთვის, რომ მას მობილიზება მოეხდინა საერთაშორისო საზოგადოების ყურადღების და მხარდაჭერა ყოფილიყო მისი ქვეყნის, რაც კიდეც მოხდა, ხო? ამიტომ ლოგიკასთან და ქვეყნის ინტერესებთან ფიქრობ, რომ მწყრალად არის ჩვენი ხელისუფლება და ელჩების დანიშვნას რაც შეეხება, კიდევ ერთხელ კონსტიტუციას აქვს ინტერპრეტაცია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ არ ნიშნავს პრეზიდენტის ყოფნა ნოტარიულ ფუნქცია და ელჩის დანიშვნა, რომ ვალდებულება არ წერია პრეზიდენტის, რომ ყველა
ნომინირებულ ელჩის კანდიდატურას ავტომატურ რეჟიმში პრეზიდენტმა უნდა მოაწეროს ხელი. მიუხედავად იმისა, რომ პირადად ჩემთვის ცნობილი არ არის, რომელ ელჩებზე თქვა უარი ან რა მოტივით, მიუხედავად იმისა, რომ მედიაში იყო გარკვეული ინფორმაცია გამოსული, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მთავარი პრობლემა დღეს რაც გვაქვს, ეს არის ის, რომ ინსტიტუტების მოშლა ხდება და ეს რომ დემოკრატიისთვის კარგი არ არის, ალბათ მარტივია რომ იცოდეთ, იმიტომ რომ პრეზიდენტის ინსტიტუტს უპირისპირდებიან პარლამენტს როგორც ინსტიტუტს და პარლამენტი, რომელიც უნდა იყოს პოლიტიკის განსაზღვრელი ორგანო და სადაც აქტიური განხილვები უნდა მიმდინარეობდეს დღევანდელ უსაფრთხოების გარემოსთან დაკავშირებით, როდესაც კარები იკეტება და უარს ეუბნებიან პარლამენტარებს განხილვაზე, უარს ეუბნებიან პრეზიდენტს თავის მოთხოვნის საფუძველზე, რომ როდესაც დაბრუნდა ის დასავლეთიდან მაშინ ჩაეყენებინა პარლამენტარების საქმის ყურში მის ვოიაჟებთან მიმართებაში, ეს კიდევ ერთხელ ნიშნავს ინსტიტუტების მოშლას და ბოლოს ფორმალური ფორმატებიდან არაფორმალურ ფორმატებში გადასვლა, უსაფრთხოების საბჭოს ხდომებზე უარი, რომ თითქოს ახლა საბჭოს ხდომა რომ მოეწვია პრემიერ ღარიბაშვილს ომს დაგვიწყებდა რუსეთი, რა ნამდვილად არ არის ესე და ეს არის უწევად კიდევ ერთი პროპაგანდა და ახსნა იმისა, რომ ოპერატიულ თათბირებს ატარებენ, ვის რა შემადგენლობით სად ესეც არავინ არ იცის, კიდევ ერთი დეინსტიტუციონალიზაცია არის და კიდევ ერთი უკან გადადგმული ნაბიჯი არის დემოკრატიის კუთხით და ერთი ხელით ამის გაკეთება და მეორე ხელით განაცხადის შეტანა ევროკავშირში კანდიდატის სტატუსის მოსაპოვებლად ერთმანეთს რომ არ ეხმარება, მე მგონი რბილად რომ ვთქვათ ეს ცხადია. ამიტომ კიდევ ერთხელ ყველა მოვადი ჩვენი გასაკეთებელი უნდა გავაკეთოთ, მაგრამ საზოგადოების ერთობა, საზოგადოების სოლიდარობა და საზოგადოების აქტიური მოქალაქეობრივი პოზიციები ამ კრიტიკულ დროს ალბათ არის მნიშვნელოვანი გზავნილი ყველა პოლიტიკოსისთვის, არა მხოლოდ ხელისუფლებისთვის, თუ სად უნდა იდგეს პოლიტიკური სპექტრი და როგორ უნდა დავიცვათ ჩვენი ინტერესები. დიდი მადლობა. როგორც იცით, საბერძნეთში ცხოვრობს ძალიან ბევრი ქართველი ქალი, რომელიც იქ მუშაობს და ბოლო დღეებში გავრცელდა ესეთი ინფორმაცია, რომ ადამიანები, რომელსაც არ აქვთ თქვათ შესაბამისი საბუთები და ქართველი ქალები, რომელიც იქ ცხოვრობენ, გამომდინარე იქიდან, რომ უნდათ საბერძნეთის მთავრობას, რომ უკრაინელი ტორპედოები დაასახლონ, ხდება, ასე ვთქვათ, ქართველი ქალების სამშობლოში დაბრუნება მათ მიერ. ამასთან დაკავშირებით თუ გაქვს შეკითხვა, ანუ იმას გულისხმობ, რომ ადამიანები, რომელსაც იქ საბუთები არ აქვთ, აბრუნებენ საქართველოში, იმიტომ რომ უნდა ჩამოასახლონ და დაასახლონ უკრაინელი ადამიანები. ამიტომ ჩემი შეკითხვა იქნებოდა თუ ჩვენ ვსაუბრობთ ქალების გაძლიერებაზე, ქალები, რომლებიც წავიდნენ საბერძნეთში მუშაობენ იმისთვის, რომ თავიანთი ოჯახები საქართველოში აარჩინონ და ასე და ასე შემდეგ, რა ხდება, ანუ გაქვთ თუ არა ამაზე ინფორმაცია, ან არა, ნამდვილად მაგის და რო დავაზუსტო, ანუ საბერძნეთში იქნებათ ეს პრობლემა თუ ჩვენი ხელისუფლება ქონის პრობლემა? კი ბატონო, საბერძნეთის მთავრობა ასე ვთქვათ, აბრუნებს საქართველოში ამ ქალებს და ამასთან დაკავშირებით თუ გაქვთ ინფორმაცია? არა, პირველად მისმის და თუ დეტალურად მეტყვით, იმიტომ რომ ნამდვილად ისინი სად ითხოვენ, რომ უკრაინელები იყვნენ საბერძნეთში, სოციალური ქსელით მთავრობას თხოვენ? არა, ჩემთვის არსებული ინფორმაციით, როგორც ვიცი, აქტიურად ხდება ამ ქალების სამშობლოში დაბრუნება, ანუ ეუბნებიან, რომ თქვენ არ გაქვთ შესაბამისი საბუთი და დაბრუნდით საქართველოში. სახელმწიფო თუ აკეთებს რამეს ასეთი ქალებისთვის? სახელმწიფო რასაც აკეთებს და საკმაოდ შეზღუდულად ეს არის ლეგალური გზა მუშაობის ევროპაში. არც თუ ისე ჯერ უნდათ არის ეს პროცესი, თუმცა დაწყებულია და ამაზე ჩვენ მქონდა რამოდენიმე განხილვაც, მათ შორის თუმცა პოლონეთში მაქვს ინფორმაცია, რომ ლეგალურად მუშაობა შესაძლებელია, გერმანიაში ეს რაც იყო მოკლევადიანი სამუშაო, სეზონურ სამუშაოზე საუბარი და ასევე დაგეგმილი არის რამოდენიმე ქვეყანასთან. თუმცა ეს სამართლებრივად არის დასალაგებელი იმისთვის, რომ ლეგალური გზა არსებობდეს მუშაობის და ეს კიდევ დამატებითი პრობლემა არის. თქვენ საბერძნეთი ახსენეთ, თურქეთის არანაკლები პრობლემა არის, მათ შორის იტალიაში ძალიან ბევრი ქალი არის და თავი პრობლემა არის საბუთის არ ქონა და ამიტომ ისინი ვერც ჩამოდიან საკუთარ ოჯახებში, თუნდაც მოკლევადით, რომ შვილები მაინც ნახონ და მეორე არის ჯანმრთელობის საკითხი, რომელიც ასევე მნიშვნელოვანი პრობლემა არის ამ ქალების და ვინც ბრუნდება, შემდგომ არიან აქვთ ჯანმრთელობის სერიოზული
გაუარესებული მდგომარეობა, იმიტომ რომ ჯანდაცვის სერვისებით სტატუსის არ ქონის გამო ისინი ვერ სარგებლობენ და კიდევ ერთხელ ეს მთელი პრობლემები ერთმანეთთან არის გადაჯაჭვული და ეს ერთი მხრივ იმ სიღარიბის და ეკონომიკური გამოწვევების ბრალია, რაც ქვეყანაში გვაქვს და ეს რა თქმა უნდა ხელისუფლების გამოსასწორებელი იყო, თუმცა მეორე მხრივ არის სამართლებრივი გზების ძიება იმისთვის, რომ ადამიანები, რომლებიც საზღვარგარეთ მიდიან სამუშაოდ, მათ ლეგალურად კონდეთ დასაქმების შესაძლებლობა, ისევე როგორც იმის შესაძლებლობა, რომ როცა საჭირო იქნება დაბრუნდნენ თავის ოჯახებში, ან უკან წავიდნენ და ჯანმრთელობის მდგომარეობა მას შორის, რაც მე ძალიან ბევრი ადამიანისგან ვიცი, რომ შექმნიათ ამის გამო პრობლემა. კი ბატონო, მადლობა. ამ კითხვას უკავშირდება ჩემი შეკითხვას, შეგვიძლია გადავაბად, რადგან ევროკავშირზე დავიწყოთ საუბარი და ქალთა გაძლიერებაზე, ევროკავშირის ხელშეკრულება, რა თქმა უნდა, უდიდეს ყურადღებას აქცევს პიროვნებას, იმ ეთნიკურ, რელიგიურ, სექსუალურ უმცირესობებს და ასევე ქალთა უფლებებს, გენდერულ ბალანსს. როდესაც საქართველოში საკმაოდ არასახარბიელო სიტუაცია არის ამ მხრივ, რამდენად შეესაბამება ჩვენი პრეტენზიები ევროკავშირში გაწევრიანებას, როდესაც თუნდაც რადგანაც საბჭო ახსენეთ, შეგვიძლია განვიხილოთ, რას აკეთებს საბჭო იმისთვის, რომ გაძლიერდნენ ეს უმცირესობები, ეს ჯგუფები, რათა რეალურად მოხდეს და დაიდოს ის შედეგი, რაც ევროკავშირში გაწევრიანებისთვის არის აუცილებელი. კი ბატონო, ერთი ის მექნება თუ შეიძლება რემარკა, რომ ჩვენ პრეტენზია არ გვაქვს, ჩვენ განაცხადი გვაქვს გაკეთებული და ეს არის ჩვენი არჩევანი და ნამდვილად მინდა რომ ამ არჩევანს კონდეს დადებითი ასე ვთქვათ პასუხიც მიუხედავად იმისა თუ სად დგას დღეს ჩვენი ხელისუფლება და რამდენად გვაქვს საკმაყოფილებული ყველა რეფორმა. რაც შეეხება რეფორმებს და რაც შეეხება უმცირესობების საკითხს, საკმაოდ რთული მდგომარეობა ვფიქრობ ამ კუთხით ქვეყანაში 5-6 ივლისი არ წასულა, როდესაც ორგანიზებულმა ჯგუფმა იძალა და ჩვენს კონსტიტუციაზე ვფიქრობ და არა მხოლოდ ჟურნალისტებზე და მოქალაქეებზე და იმავდროულად ეს ორგანიზებული ჯგუფი კიდევ უფრო ფართოვდება რეგიონში და იმის საწინააღმდეგოს არა მხოლოდ საუბრობს და არამედ აკეთებს, რასაც ჩვენგან ითხოვს ჩვენი ასე რომ ვთქვათ ღირებულებები და ასევე ჩვენი ვალდებულებები ღირებულებების თანხმედრის კუთხით დასავლეთთან. შესაბამისად ეს არის მნიშვნელოვანი გამოწვევა, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ამ კუთხით კიდევ უფრო მეტი პრობლემა არის, იმიტომ რომ რეაგირების რეჟიმიც კი არ არის საკმარისი არათუ კონკრეტული ცვლილებები. რაც შეეხება ქალთა უფლებებს და გენდერულ საკითხებს, ერთი არის საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც გვაქვს, ან ვაპირებთ და მათ შორის გენდერულ ძალადობაზე და ასევე ქალთა დისკრიმინაციაზე რამოდენიმე სამუშაო ჯგუფიც იყო, თემატური მოკვლევების და კანონმდებლობაში ცვლილებები არის გასაკეთებელი, თუმცა მეორე მხრივ რა თქმა უნდა პოლიტიკური განაცხადი იყო ის გაუარესებული მდგომარეობაც საარჩევნო კოდექსში, რომელმაც გააუარესა ქალთა კვოტირების სისტემა, მათ შორის თვითმმართველობის არჩევნების დროს და რაც იყო დაგეგმილი იმის გაუარესება, თითქოს აიხსნა იმით, რომ პოლიტიკურ პარტიებს არ ქონდათ რესურსი, რომ ყოველი მესამე ყოფილიყო ქალი. ამიტომ ვფიქრობ, რომ ერთი არის საკანონმდებლო ინიციატივა და მეორე არის საზოგადოება, რომელმაც ერთის მხრივ უნდა იბრძოლოს ამ უფლებებისთვის და მეორეს მხრივ რაღაცა ერთად შეთანხმებულად უნდა ვიმუშაოთ ამ გზით. ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა აქვს საერთაშორისო ორგანიზაციებს, ქალთა ეკონომიკური გაძლიერება არის მნიშვნელოვანი ახალი ინიციატივა, რომელზეც მიმდინარეობს მუშაობა, მათ შორის მე კიდევ ერთხელ მადლობას გადავუხდი გაეროს ქალთა ორგანიზაციას, რომელმაც მათ შორის დაიწყო დატრენინგება ქალების საოკუპაციო ხაზთან ეკონომიკური ინიციატივების მხარდაჭერის კუთხით. ვფიქრობ, რომ ცალკე სამიზნე ჯგუფად უნდა იყვნენ დევნილები და საოკუპაციო ხაზთან მცხოვრები ქალები, მათ შორის ეკონომიკური მხარდაჭერის და უნარების გაძლიერების მიმართულებით, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ დიდი გარღვევებს ნამდვილად არ ველოდები არც დიდ და აღარც პატარას და ალბათ მთლიანად არის
როდესაც ვლაპარაკობთ პოლიტიკაზე და სტრატეგიაზე, პოლიტიკაც ალბათ შესაძლებელია და მათ შორის დიდი სტრატეგიაც, რომელიც ორიენტირებული იქნება ქვეყნის ეროვნულ ინტერესებზე, ქვეყნის უსაფრთხოების გამოწვევებზე, ამიტომ რომ დღეს რასაც ვუყურებ და ეს კიდევ ერთხელ ჩემი აზრია, უფრო მეტ ვხედავ აქცენტს პარტიულ ინტერესზე ვიდრე ქვეყანაზე და შესაბამისად დამაიდებელ პროგნოზებს დიდი მიმართულებით ვერ მოგცემთ, მიუხედავად იმისა, რომ კონკრეტულად მუშაობა მიმდინარეობს, საკანონმდებლო ცვლილებები მიმდინარეობს, მაგრამ ჩვენ გვჭირდება დიდი გარღვევა იმისთვის, რომ რეფორმები განვახორციელოთ, მართლმსაჯულების რეფორმა ალბათ ქვაკუთხედი არის ამ კუთხით, როდესაც საუბრობთ კოპენჰაგენის კრიტერიუმებზე და როდესაც საუბრობთ ისევე 19 აპრილის პოლიტიკურ შეთანხმებებზე, სადაც შემთხვევით არ მოხვედრილა მართლმსაჯულების რეფორმა ამ პოლიტიკურ შეთანხმებაში და შემთხვევით არ დაარქვეს ამ დოკუმენტს გზა ევროპული მომავლისკენ. მადლობა. ახლა კითხვით მიმართავ ქალბატონეკას. პირველ რიგში ისევ დაუბრუნდები რუსეთ-უკრაინის ომს და მიმოვიხილავ იმას, რომ ამ ომის დაწყების პირველივე დღიდან რუსეთის აგრესია მიემართებოდა სამოქალაქო ობიექტებს და სამოქალაქო პირებს. ჰუმანიტარული სამართლის მიხედვით და საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით აკრძალული არის სამხედრო აგრესიის განხორციელება მშვიდობიანი მოსახლეობის მიმართ, ასევე აკრძალული არის ძალის გამოყენება და მუქარის განხორციელება ძალის გამოყენების შესახებ თაობაზე. ფაქტია, რომ დარღვეულია საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის მთელი რიგი პრინციპები და ის ფუნდამენტური პრინციპი, რაც არის დაცვის, ზოგადი დაცვის პრინციპი, რაც ავალდებულებს სამხედრო პირებს და ზოგადად ქვეყანას დაიცვან საერთაშორისო ხელშეკრულებები დარღვეულია და ამ შემთხვევაში საინტერესო არის ის ფაქტი, რომ ომის დაწყებიდან რამდენიმე დღეში უკვე ქალაქ ხერსონში დადასტურებული იყო ქალების და ბავშვების გაუპატიურების 11 დადასტურებული кейსი საქმე. შემდეგ უკვე ამას დაემატა ასობით დაღუპული ბავშვების და ქალების რაოდენობა, და განადგურებული ქალაქები და შენობები, ასევე ჯარისკაცები. საინტერესო არის, როგორ შეიძლება დადგეს ამ შემთხვევაში აგრესორის პასუხისმგებლობის საკითხი და რისი გაკეთება არის ისევ მთლიანი ღონისძიების კითხვა არის ის, რომ რისი გაკეთება შეგვიძლია ჩვენ მათთვის განსაკუთრებით, თუნდაც იმ ტოლვილი ქალებისთვის, ადამიანებისთვის და ზოგადად საერთაშორისო პროცესებში მეტი ჩართულობისთვის რა ნაბიჯების გადადგმა არის შესაძლებელი ჩვენი მხრიდან. და რა შევაფასოთ ეს ომის დანაშაულებები რუსეთის მხრიდან. მივესალმები აუდიტორიას, ასევე ამ ღონისძიების ორგანიზატორებს და მასპინძლებს, საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტს და გაეროს განვითარების ფონდს. დიდი მადლობა ამ ღონისძიების სულის ჩატმისთვის, ასევე ილიას უნივერსიტეტს და ორგანიზატორ სტუდენტებს მარი თქვენი ჩათვლით მოწვევისთვის და მივესალმები აუდიტორიას, რომელშიც ძალიან ბევრი ახალგაზრდა ქალბატონია. ძალიან გამიხარდებოდა, რომ ასევე ბევრი ყოფილიყო ბიჭი, იმიტომ რომ ზოგადად ქართულ დემოკრატიას სჭირდება თანასწორი ჩართულობა, სამოქალაქო მონაწილეობა მთლიანობაში და არა მხოლოდ რაღაც ერთი მიმართულებით თავისუფლებისთვის, სამოქალაქო უფლებებისთვის ბრძოლა. აუდიტორიაში ასევე არის ჩემი სტუდენტი, რომელიც ახლახან გავიცანი ერთი კვირის წინ, რომელმაც პირველივე ლექციაზე მითხრა, რომ გორიდან არის და საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალობა აირჩია, იმიტომ რომ უნდა ისწავლოს და წვლილი შეიტანოს ქვეყნის საგარეო პოლიტიკის ისე მობილიზებაში, რომ მეტად დაცული ვიყოთ საგარეო საფრთხეებისგან და კონკრეტულად რუსული აგრესიისგან. ამიტომ ქალთა მონაწილეობა ზოგადად საზოგადოებაში, პოლიტიკაში, დემოკრატიაში და განსაკუთრებით ისეთ ტრადიციულ სფეროებში, რომელიც ითვლება ესეთ მასკულინურ სპეციალობებად, თავდაცვა, უსაფრთხოება, არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აი როგორც ბატონმა ჯონმა ახსენა, არის ეს 4C, რომელიც
განასხვავებს პოლიტიკის კეთებას ტრადიციული საშუალებებით და თანამედროვე უფრო თანამშრომლობაზე, კოლაბორაციაზე, კომპრომისზე ორიენტირებული პოლიტიკებისკენ მივყავართ. სანამ ზოგადად ქალთა როლზე გადავიდოდე, ბუნებრივია მინდა რომ მარის კითხვას ვუპასუხო პირდაპირ. ბუნებრივია რუსეთის ქმედება უკრაინაში თავიდან ბოლომდე წარმოადგენს საერთაშორისო სამართლის ყველა ფუნდამენტური უსაფრთხოების წესის დარღვევას, რომელიც არის გაეროს ქარტიაში, პარიზის ქარტიაში, ჰელსინკის საბოლოო აქტში და ნებისმიერ სხვა უსაფრთხოების რეჟიმის ფუძემდებლურ დოკუმენტში და ბუნებრივია ამ დარღვევის ნაწილი არის ჰუმანიტარული სამართლის განსაკუთრებული სისასტიკით დარღვევა, აღარ ჩამოვთვლი ფაქტებს, რაც მოდერატორმა ჩამოთვალა. ახლა კითხვა იყო, რა შეუძლიათ სახელმწიფოებს, ალბათ საქართველოს, მაგრამ ზოგადად საერთაშორისო თანამეგობრობას რა შეუძლია ასეთ სიტუაციებში. საერთაშორისო სისტემის კოლექტიური მექანიზმი არ არის სრულყოფილი, რომ უპასუხოს საერთაშორისო სამართლის ასეთ სასტიკ დარღვევებს. მართალია გაეროს ქარტიაში დევს კოლექტიური უსაფრთხოების მექანიზმი, მაგრამ ეს მექანიზმი შებოჭილია უშუალოების საბჭოში ვეტოს უფლებით, ამიტომ ყოველთვის აგრესორის ერთმნიშვნელოვანი, სწრაფი და ეფექტური დასჯა არ ხერხდება, მაგრამ არის ისეთი ინსტიტუტები, რომელიც შეიძლება სწრაფად და ეფექტურად ვერ სჭის, მაგრამ ძალიან ზრდის ფასს აგრესორისთვის ამ დანაშაულების ჩადენის შემთხვევაში. უკრაინას, კონკრეტულად უკრაინის შემთხვევაში აღნიშნავ ხაზგასმით, რომ უკრაინულმა დიპლომატიამ ძალიან ეფექტურად იმუშავა და ძალიან ასე ვთქვათ, შემხვედრი ნაბიჯებით გამოირჩევა ევროპული საზოგადოება და ამერიკა, კანადა, მთლიანად ცივილური საერთაშორისო საზოგადოება უკრაინის დახმარების თვალსაზრისით, რაც გამოიხატა იმაში, რომ როგორც ჰააგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოში, ანუ International Criminal Court რაც არის, ასევე ჰააგის International Court of Justice-ში, ანუ მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლოში დღეს რუსეთის წინააღმდეგ აღძრულია საქმეები. სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოში ზუსტად კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულების გამოძიება არის დაწყებული და პროკურორი უკვე უკრაინაში ადგილზეა და იძიებს ამ საქმეებს, ხოლო მართლმსაჯულების სასამართლოში გენოციდის კონვენციის არამართებული გამოყენების საფუძველზე უკვე მიიღო ICJ-მ რუსეთის წინააღმდეგ დროებითი ზომა, რაც მას ავალდებულებს დაუყოვნებლივ ცეცხლის შეწყვეტას, ჯარების გაყვანას და ასე შემდგომ. ეს არის ის ფორმალური საშუალებები, რომელიც შეგვიძლია რომ მოვიაზროთ ასეთი დარღვევების დროს, მაგრამ ეს ბიუროკრატიული მექანიზმები შედარებით ნელია და რაც მთავარია, ეფუძნება სახელმწიფოთა სუვერენიტეტს, ანუ თუ არ არის დავაში მონაწილე ერთი სახელმწიფოს ნება, რომ დაემორჩილოს ამ საერთაშორისო სტრუქტურებს, ძალიან ცოტა რამ არის რისი შეცვლაც შეუძლია საერთაშორისო თანამეგობრობას და აქ ბუნებრივია შემოდის უკვე უშუალოდ სახელმწიფოების დაცვის პასუხისმგებლობა, ხო? ეს responsibility to protect. ეს დაცვის პასუხისმგებლობა ძალიან გამოკვეთილია უკრაინის შემთხვევაში. ჩვენ არ გქონდა ამის ფუფუნება 2008 წელს აგვისტოს ომის დროს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ზუსტად იგივე წუხილი გქონდა რუსეთის მიმართ, რაც დღეს აქვს უკრაინას, ჩვენს მიმართ საერთაშორისო თანამეგობრობა არ იყო ისეთი ყურადღებით ორიენტირებული, იმიტომ რომ რუსეთის დიპლომატიამ დაარწმუნა მსოფლიო თანამეგობრობა, რომ it was one of a kind event, ხო, რომ ეს იყო ერთი და უნიკალური შემთხვევა, ეს იყო ქართველების ბრალი და ასეთ რამეს მოსკოვი არასდროს გაიმეორებდა, მაგრამ ეს გაიმეორა 2014 წელს და ეს გაიმეორა 2022 წლის 24 თებერვლიდან. ხოლო აი ამ responsibility to protect-ის ფარგლებში დღეს დასავლეთი უპრეცედენტოდ აქტიურია. ეს სანქციები, რომელიც არის დაწესებული
მიემართება რუსეთის კლეპტო რეჟიმის უახლოესი გარემოცვის დასუსტებას მორყევას და მთლიანობაში რუსეთის დასჯას იმ საქმიანობისთვის, რაც მან ასე ყველაფრის დარღვევით აწარმოა უკრაინაში, მაგრამ არა მარტო უკრაინაში, მანამდე საქართველოში და მოლდოვაში. უფრო ეფექტური საშუალებები, რა თქმა უნდა, გვინდა რომ არსებობდეს, მაგრამ ეს არის ის ფორმალური სტრუქტურები და ორმხრივი ძალისხმევა, რომელიც შეგვიძლია მოვიაზროთ დღესდღეობით უკრაინასთან მიმართებაში და იმედი მაქვს, რომ ეს დახმარების მომენტუმი აკრებს ძალას, მიაღწევს კულმინაციას და ძალიან მალე დასრულდება ეს სრულიად უაზრო გაუმართლებელი ომი, რომელშიც საზოგადოებასთან ერთად განსაკუთრებით ქალები და ბავშვები ზარალდებიან. ზოგადად ვიტყვი, რომ 2000 წელს იცით ყველამ, ხო, გაერო მიიღო რეზოლუცია 1625, რომელიც პირდაპირ აღიარებს, რომ ომში ქალებს აქვს განსხვავებული საჭიროებები და განსაკუთრებული საჭიროებები და ამას სჭირდება ყურადღების მიქცევა. მადლობა. აუდიტორიაში არის კითხვა. მოგესალმებით. მე გახლავთ თათია გეგელია, ილიას უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, სოციოლოგი. ჩემი ყურადღება მინდა რომ გადავიტანო ამ შემთხვევაში კერძოდ საქართველოზე, დემოკრატიაზე, ვინაიდან ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ დღეს და ქალების როლს ვუსვამთ ხაზს ამ პროცესში და მოგმართავთ ნებისმიერ გამომსვლელს, როგორც ქართველს, ასევე უცხოელს, თუ რა შეგიძლიათ მიპასუხოთ ჩემს კითხვაზე. მე მთავარ პრობლემას ჩვენ საზოგადოებაში ვხედავ ძირითადად გენდერულ სტერეოტიპებში და იმ ხედვებში, რომლებიც არსებობს ზოგადად ქალების მიმართ. არა მხოლოდ მამაკაცების, არამედ თვითონ ქალების მხრიდანაც, როგორც აღინიშნა უკვე. და ჩვენ ამას შეიძლება ყოველ წუთას ვერ ვხედავდეთ, რადგან მიჩვეულები ვართ, მაგრამ თუ დავაკვირდებით და მე ეს გამიკეთებია, ბევრჯერ შევხვედრილ ვარ ისეთ სიტუაციას, სადაც სხვადასხვა დაწესებულებაში, სხვადასხვა ინსტიტუტში მიუხვდარ ვარ, რომ სერიოზულად არ აღმიქვამენ, იმიტომ რომ ქალი ვარ. ხო, ანუ რაღაცას ვამბობ და ვიღაცა ფიქრობს, რომ ეს ეხა რაღაცას ამბობს ტყუილა. ანუ უნდობლობა მიგრძნია. ასევე მიგრძნია ისიც, რომ რახან ქალი ვარ, ნაკლები მნიშვნელობა მაქვს, ნაკლები, ასე ვთქვათ, პრიორიტეტი მაქვს, შეიძლება უწესრიგებელ რიგში ვთქვათ ვიღაცა კაცები გაუშვა, ხო, ჩემს წინ, თუმცა მე ვიყავი წინ და ასე შემდეგ. ხო, ბევრი შემთხვევა არის, თუ დავაკვირდებით ქალების მიმართ არსებული ხედვები, ხო და სტერეოტიპები მათ ნდობისგან ცლის. ანუ ქალს არ აქვს იმხელა ნდობა, რამხელაც კაცს. არ ვიცი, თუ ვწდები, შეგიძლიათ მითხრათ ასეც, მაგრამ მე მაინტერესებს რა, ანუ ამ კუთხით როგორ შეიძლება ვისაუბროთ ქალების როლზე დემოკრატიაში, თუ ჩვენ ეს სიტუაცია გვექნება და რა კეთდება, თუ კეთდება რამე, თუ არის რამე პროექტი, თუ არის რამე კვლევა, ან ასე ვთქვათ, მიზნად მიმართული მუშაობა, ან ტრენინგები ამ კუთხით მადლობელი ვიქნებით თუ მეტყვით. მადლობთ. მოგესალმებით. დავით ესათია, ახალგაზრდა ევროპელი ელჩი საქართველოში. მე ვარ აფხაზეთიდან და ხშირად მიწევს წასვლა ხოლმე ჩემს სახლში, ორ თვეში ერთხელ მაინც. შესაბამისად ვხედავ რა მდგომარეობა ამ მიმართულებით და გაერო არის ის ერთადერთი ორგანიზაცია, რომელიც მანდატის ფარგლებში შეუძლია აფხაზეთში პროექტები განახორციელოს. შესაბამისად UNDP-ის ხელმძღვანელთან მექნება ესეთი კითხვა ამ ეტაპისთვის და გრძელვადიანი პერიოდისთვის რა იგეგმება ზუსტად ამ მიმართულებით აფხაზეთში. და მეორე კითხვა არის მთლიანად საქართველოს მასშტაბით, ხო, ეხლა მე ახალგაზრდა ადამიანი ვარ და რა უნდა გააკეთოს ჩემნაირმა ახალგაზრდა ადამიანებმა, რათა გრძელვადიან პერიოდში
მივიღოთ უკეთესი შედეგი. დიდი მადლობა. გამარჯობათ, მე ვარ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კურსის სტუდენტი. პირველი კურსის პირველ სემესტრში ჩვენ გავიარეთ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასეთი სალექციო კურსი იყო ლიტერატურული მეხსიერება ომი თანამედროვე ქართულ პროზაში და ჩვენი სალექციო კურსის ავტორი, ანუ ლექტორი იყო ქალბატონი ცირა კილანავა. ამ კურსის დამთავრებიდან დაახლოებით 1 თვეში დაიწყო უკრაინასა და რუსეთს შორის საომარი მოქმედებები. ამ კურსის განმავლობაში გავიარეთ ესე იგი აფხაზეთისა და აგვისტოს ომის შესახებ თემები. ნაწარმოებები იყო ქართველი ავტორების, ახალგაზრდა ავტორების და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ეს სალექციო კურსი არჩეული ჰქონდათ ბიჭებსაც, რომლებსაც ამ კურსის განმავლობაში ლექციებზე გარკვეული პროტესტის გრძნობაც ჰქონდათ, რადგანაც ნაწარმოებებში ძირითადად ყურადღება გამახვილებული იყო ქალებისა და ბავშვების პერსპექტივაზე ომში. და მაინტერესებს, ესე იგი, რამდენად მნიშვნელოვანია ქალების პერსპექტივა და როლი ომში და რამდენად დიდია მათი პასუხისმგებლობა კაცებისგან განსხვავებით, ან არის თუ არა თანაბარი. მადლობა. მოგესალმებით. მადლობა საინტერესო მოხსენებისთვის. ჩემი შეკითხვაც თითქმის, ასე ვთქვათ, იდენტურია ჩემი წინა მოხსენებლის, ასე ვთქვათ, შეკითხვისა. უკრაინაში მიმდინარე მოვლენება განსაკუთრებით თქვა ჩვენა, რომ ქალების როლი თავდაცვასა და უსაფრთხოებაში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თავდაცვით სექტორში და ზოგადად სამხედრო ძალებში უკრაინაში დაახლოებით 15% ქალია. არაერთი კვლევა აჩვენებს, რომ ეს უკანასკნელი ზრდის სამხედრო ეფექტურობას და თავდაცვის უნარიანობას. ამ დროს საქართველოს მაგალითზე რომ გავალოთ პარალელი დაახლოებით 10% არის ესეთი კვლევა პერსონალისა თავდაცვის სექტორში არის ქალი. თუმცა ისინი არ იკავებენ მაღალ თანამდებობას, არამედ ისინი ძირითადად ლოჯისტიკური, ადმინისტრაციული, სამედიცინო მიმართულებით გვხვდებიან. ამიტომ ჩემი შეკითხვა მდგომარეობს შემდეგში. მიუხედავად თქვენ, ასე ვთქვათ, ბრძანეთ გაეროს რეზოლუცია 1325 სამოქმედო გეგმა, აგრეთვე ქალების მშვიდობისა და უსაფრთხოება. ამ მიმართულებით მუშაობთ, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ პროგრესი მაინც არ გვაქვს. ანუ რა შემდგომარეობს პრობლემა და როგორ შეუძლია თავდაცვით სექტორს და არა მხოლოდ თავდაცვით სექტორს, სახელმწიფოს გაზარდოს ქალების ჩართულობა მაღალ თანამდებობებზე. მადლობა. აქვე დავამატებ ერთ შეკითხვას ონლაინ აუდიტორიისგან. პირველი კითხვის ავტორს უკავშირდება კითხვის ავტორის კითხვას და ამიტომ შეგვიძლია გადავალოთ. ბოლო პერიოდში ხშირად ხვდებით პოსტებს შინაარსით, რომ ქალები ომს არ დაიწყებდნენ, რომ ყველა ომი კაცის დაწყებულია. როგორ ფიქრობთ, მეტი ქალი მართულ პოზიციებზე შეამცირებს საერთაშორისო კონფლიქტებს? ეს ალბათ იმასაც ეხება, რომ როდესაც ქალთა გაძლიერებაზე ვსაუბრობთ, მათ უნდა ვხედავდეთ საკანონმდებლო აღმასრულებელ და სასამართლო ხელისუფლებაში და თუნდაც საკანონმდებლო ორგანოში ქალების რაოდენობა საგრძნობლად მცირე არის კაცებთან შედარებით. I'd like to take, there's lots of questions there, but I'm sure my colleagues are also going to comment, and I wanted to comment on two of them. Maybe my first one I could comment is also on the issue of gender stereotypes, and then social norms. And if social norms are prejudicial to women, then right from the very beginning, women are at a disadvantage when it comes to something like political participation. So what's the link then between how we might address this? So if we're addressing political participation, say through quotas, then we're addressing it at one end of the scale, so to speak. But how do we then actually look at these social norms, these prejudices that may be in our society? I think one way that we look at these also is through our education systems. I mean, right then from an early age, can we try to make sure that we create a more level, balanced playing field? And it's also about our values. What do we think is right? Do we really believe in human rights for everybody? Are we going to make that inclusive? Then we have to make that inclusive from the moment that we're born. And that means speaking also to children and also teaching them and teaching children values to show why inclusivity is something that should be valued by men, by women, by boys, by girls, by all of us, because it makes us a stronger society. And I look at the work, for example, of my colleagues in UNICEF.
UNICEF actually addressed this head on in many of the programs that they bring with the Ministry of Education, with their own work when they're in school. These are some of the subjects that they talk about. They do talk about discrimination. They do talk about exclusion and the need for inclusion for women, and the need also to do away with gender stereotypes. The second question, I won't talk too long because otherwise there won't be time for others. The other question was about the work in Abkhazia. In fact, now I was meeting this morning with State Minister of Reconciliation, and I met last week in Foreign Affairs. We have extensive programs in Abkhazia. We are there in Abkhazia to try to help to contribute towards helping those communities there. So that work is important to us, and we wish to continue that, working with our partners there and working with the government here. What can young people do? I mean, I think that, what can young people do in either side of the ABL? What can they do in Georgia? And I think this is also then to see how you can contribute through, for example, civil society organizations. There are great civil society organizations here in Tbilisi, also in Sukhumi. Many of them do valuable work and helping their community in all sorts of ways. And to be involved and to be active in this and to think about how you can help other people, often people less fortunate than yourselves, I think is how you build yourself as a citizen, and is how you become a leader in your community. And this is something then I would strongly encourage. Thank you. I'll just comment on one of the questions. None were directed specifically towards me, but I do want to follow on what Nick, I think, very accurately stated in regard to reducing gender stereotypes. It absolutely begins and should carry on and permeate through society with education. I couldn't agree more. I think it's essential if you don't start that at a very young age, and if it's not taught as something that is considered to be very normal. That gets into the larger issue of norms themselves. Now, this can be positive or it can be negative, but I think we've all been in the circumstance where if you hear something enough times over and over again, whether it's good or bad, at a certain point, you do start to believe it, right? Even if you don't necessarily agree with it, or if you might find it to be negative. And that can work to the point about where, and unfortunately, there are also women who buy into the stereotype that perhaps I'm not good enough, or this is my role in society, right? So I would say it starts with the point of education, but it's also that idea of repetition, right? You say something enough times, as they say, like a broken record, and it does eventually become true. Now, look at that in the broader context of, let's say, political representation. You may have a population or a certain segment or percentage of the population that does not believe, for example, that women should have a larger role or a larger say in decision-making. But that only changes through more and more people gaining access, right? It is an incremental process, and it doesn't happen overnight. But the more people see that, the more it becomes normalized for them. The more they see, not only is this good, is this normal, but in fact, this is making a very productive, maybe in some cases even better, contribution, right, to society. And the more young people see that, the more they're looking on television and seeing that the women who are representing the country are doing great things, or saying things that make sense, or advocating for their access, the more that will become normal for them. And when their time comes to be voting, right, or supporting supporting any gender, but of course supporting people of different genders when they're in school, when they're in sports, when they are entering into the professional sphere, it won't be such a foreign concept anymore, right? So it does take time, but it starts. I couldn't agree more with Nick, in terms of education, and I think programmatically that's what a lot of us collectively in different respects are attempting to try and support, right? Is that becomes, that those numbers continue to increase so that it becomes normalized, and it's not, and it's something that people naturally and organically choose and begin to choose. So we'll continue working towards that, but we need your help, and both the ladies and the men in the audience, right? It's a collective action, and we want to see more and more of that. Let us know how we can help you to do so. Thank you.
So, დიდი მადლობა კითხვებისთვის. ვეცდები რომ თანმიმდევრულად გავუყვედა ყველა თქვენს კითხვას ვუპასუხო. პირველ რიგში კითხვა ეხებოდა ქალთა მიმართ სტერეოტიპებს, რასაც დიდწილად პასუხი გაეცა. მე უბრალოდ აი ამ კუთხით მინდა ამ საკითხს შევხედოთ, რომ ზოგადად გენდერული თანასწორობა მთელ ცივილიზებულ მსოფლიოში არის თემა. ზოგ საზოგადოებაში მეტად, ზოგან ნაკლებად. მაგრამ ეს ბრძოლა თანასწორობისთვის აკტუალურია ყველგან და აქ ერთადერთი სწორი გამოსავალი არის vigilance, რასაც ქვია ხო, ბოლომდე ვაკეთოთ ის, რაც მიგვაჩნია რომ სწორია და მივახციოთ თანასწორობას, რომ გქონდეს არა პატრიარქალური ან მატრიარქალური საზოგადოება, არამედ თანასწორი საზოგადოება, სადაც ყველას აქვს მერიტზე, ანუ საკუთარ უნარებზე დაფუძნებული შესაძლებლობა, რომ წაიწიოს წინ სოციალურად საზოგადოებაში და შეიტანოს წვლილი ქვეყნის განვითარებაში. ამიტომ ეს ნამდვილად არასწორი ტენდენციაა თუ ქალის აზრს მხოლოდ იმიტომ, რომ კონკრეტულ გენდერს წარმოადგენს, ვინმე ირონიულად ან დამაკნინებლად უყურებს. და ფორმალურად რა კეთდება, ну იცით რომ არსებობს საერთაშორისო ინსტიტუტები, რომლებიც ამ დღის წესრიგის promotions ეწევიან, მათ შორის ჩვენი პარტნიორები, ასევე ევროკავშირისთვის უმთავრესი პრიორიტეტი არის, რომ დემოკრატიულ საზოგადოებაში იყოს თანასწორობა უზრუნველყოფილი. ნებისმიერი სახელმწიფო, რომელსაც სურს ევროკავშირში გაწევრიანება 59 მუხლის საფუძველზე, პირველ რიგში უნდა აკმაყოფილებდეს მეორე მუხლის მოთხოვნებს და მეორე მუხლში კონკრეტულად წერია უმცირესობათა უფლებები, მაგრამ ასევე ცალკე არის გამოყოფილი თანასწორობა და თანასწორობა ქალსა და მამაკაც შორის. შესაბამისად, ჩვენ წინ გვაქვს ეს გზა უცბად გასავლელია. აი თეონა როდესაც საუბრობდა, იქ იყო საუბარი, რომ ამდენი პრობლემები გვაქვს და სწორია თუ არა, რომ ევროკავშირში განაცხადი შევიტანეთ. ევროკავშირის წევრობაზე განაცხადის შეტანა არის მხოლოდ ჩვენი ევროინტეგრაციის ახალი მოგზაურობის დასაწყისი და თუ მოგვეცემა კანდიდატის სტატუსი, ზუსტად ეს პირობითობის, ძლიერი პირობითობის ჩარჩო ზუსტად მოგცემს იმის საშუალებას, რომ კიდევ უფრო მძლავრად განვავითაროთ ჩვენი შიდა დემოკრატიული რეფორმების პროცესი, რომელიც თავის თავში აუცილებლად გულისხმობს უმცირესობათა უფლებების პატივისცემას და მათ შორის გენდერულ თანასწორობას. ამიტომ პოლიტიკური და იდეოლოგიური შეხედულებების მიუხედავად საქართველოს ყველა მოქალაქე უბრალოდ უნდა უჭერდეს მხარს საქართველოს დაწინაურებას ამ გზაზე, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ბოლო დანიშნულება და პუნქტი, არამედ the journey is that matters. ხო, ეს გზა, რომელიც უნდა გავიაროთ იმისთვის, რომ გავხდეთ უფრო ცივილური და თანამედროვე საზოგადოება და რატო? ეს არ არის მხოლოდ ნორმატიული საკითხი. ეს არის ძალიან პრაგმატული საკითხი. ემპირიულად დადასტურებულია, რომ საზოგადოებები, სახელმწიფოები, სადაც ქალები სრულფასოვნად მონაწილეობენ საზოგადოებრივ ცხოვრებაში, GDP-ის თვალსაზრისით, ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით, ტექნოლოგიების და ინოვაციების თვალსაზრისით გაცილებით წინ დგანან, ვიდრე საზოგადოებები, სადაც არის ჩაშენებული პატრიარქალური სტრუქტურები. ამიტომ გემოვნების საკითხია პრაგმატული მოთხოვნებიდან გამომდინარე, თუ ღირებულებითი ორიენტაციიდან გამომდინარე, ყველა შემთხვევაში გენდერული თანასწორობა არის დემოკრატიის მნიშვნელოვანი მახასიათებელი. ის არ არის საკმარისი, რომ იყოს სრულფასოვანი დემოკრატია, მაგრამ არის აუცილებელი პირობა. აი, მილის შედარების მეთოდი რო გამოვიყენოთ, ხო? Sufficient but necessary, ხო? Necessary არის, მაგრამ sufficient არ არის. ეს არის ერთ-ერთი, რაც ჩვენი დემოკრატიისკენ სვლაში უნდა გავაკეთოთ ჩვენ როგორც საზოგადოებამ და ქვეყანამ. შემდეგი საკითხი ასევე ძალიან საინტერესო იყო ლიტერატურაში ომის გაშუქებაზე. ლიტერატურაში ომის და ზოგადად გენდერული თანასწორობის საკითხი არის მთლიანად მეცნიერებაში ფემინისტური მოძრაობის ცენტრალური ნაწილი. მათ შორის საერთაშორისო ურთიერთობებშიც ფემინისტი საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტების მთავარი დღის წესრიგი ეხება ზუსტად ომში
ქალების და ბავშვების როლის წინ წამოწევას და იმ სტერეოტიპების დამსხვრევას თითქოს ომში ვინაიდან ფრონტის ხაზზე მამაკაცები იბრძვიან მათზე გადადის ომის მთელი ტვირთი. ეს რა თქმა უნდა სიმართლეა, მაგრამ ასევე არიან ომის ჩუმი მსხვერპლები, ქალები და ბავშვები. ომის დროს ომის ეკონომიკა არსებობს, ქარხნებში ქალები მუშაობენ, ისინი ქმნიან დოვლადს, ისინი ცდილობენ ოჯახების გადარჩენას, ან განიცდიან გაუარესებას ცხოვრების დონის, ამიტომ ისინიც ბუნებრივია უბრალოდ მაყურებლის როლში არ არიან, ამიტომ ბუნებრივია აუცილებელია მათზეც საუბარი, როგორც ლიტერატურაში, ასევე სხვა ფორმალურ პოლიტიკაში. რაც შეეხება ქალების როლს ჯარში, უკრაინაში 15%-ია თქვენ თვით და საქართველოში 10%. ხო, ჩვენც მნიშვნელოვანია, რომ გქონდეს შესაძლებლობა, რომ თავდაცვის სფეროში იმსახურონ ქალებმა და არა მარტო რაღაც გენდერულად სტერეოტიპულ როლებში, რაღაც ადმინისტრაციულ ან სამედიცინო ან რაღაც მომსახურე პერსონალის, არამედ ყველა სხვა მიმართულებით და ეს სტერეოტიპები რომ საბოლოოდ დაიმსხვრეს, რომ არ არსებობდეს ეს მინის ჭერი ქალთა სოციალური დაწინაურებისთვის და ასე შემდგომ, ამას ბევრი სხვადასხვა გამოსავალი შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ უმთავრესი გამოსავალი არის ხელისუფლების პოლიტიკური ნება. და ეს პოლიტიკური ნება რომ აუცილებელია, ეს ალბათ აქტიურად უნდა მოვითხოვოთ ჩვენ მოქალაქეებმა. და აქ არის შესაძლო საფრთხეები, pitfalls, ასევე ვიტყოდი, რა საფრთხეებია ეს? სამწუხაროდ ხანდახან ჰიბრიდული რეჟიმები ალღოს უღებენ ცივილური სახელმწიფოების მოთხოვნას და ფორმალისტურად ზრდიან რიცხვებს იქ კვოტების მეშვეობით თუ სხვა საშუალებებით, მაგრამ მარტო რაოდენობა არ არის საკმარისი, ჩვენ ქალთა მონაწილეობის ხარისხიც გვჭირდება, ხო? თუ გენდერულად ქალი მხოლოდ პარტიულ სიაში ასრულებს პატრიარქალური სისტემის მიერ ძალის ვერტიკალის კონსოლიდაციის როლს, ის დემოკრატიული თვალსაზრისით კონტრიბუციას ვერ აკეთებს. ამიტომ ხარისხი არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რასაც უნდა მიექცეს ყურადღება. კი, რეპრეზენტატიულობა და ამ რიცხვების გაზრდა არის პირველი დანიშნულების საკითხი, რაც საქართველოში შესაძლებელია, იმიტომ რომ სამარცხვინოდ დაბალი რიცხვები გვაქვს, მაგრამ ამავდროულად არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ხარისხი არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სინამდვილეში მარტო სქესზე არ არის საქმე, არამედ ფემინურობაზე და მასკულინობაზე, ანუ სოციალურად კონსტრუირებულ როლებზე. შეიძლება ქალი ვიყო და პატრიარქალური რაღაც ძალის ვერტიკალის ინტერესს ვემსახურებოდე და პირიქით მამაკაცი ვიყო და ვემსახურებოდე ქალთა თანასწორობის და მათი უფლებების გაძლიერებას. ამიტომ რაოდენობა და ხარისხი ორივე მნიშვნელოვანია. მე მგონი there was one question. იწყებენ თუ არა, დაიწყებდა თუ არა ომს უკრაინაში, რომ პრეზიდენტი ქალი ყოფილიყო. სწორად გავიგე კითხვა? ზოგადად ონლაინ აუდიტორიის გადმოვიდა. მაგრამ უკრაინასთან იყო, არ არის კითხვის ავტორი? ესეთი კითხვა დაისვა, რომ თუ დაიწყებოდა თუ არა ომი, იმ შემთხვევაში თუ კი იქნებოდა ქალი პრეზიდენტი და ზოგადად რუსეთსა და უკრაინაზეა ორივეზე საუბარი, რა როლი უჭირავს ქალს და რა სხვა პერსპექტივიდან რომ შევხედოთ, ქალის პერსპექტივიდან, ის რომ ყოფილიყო გადაწყვეტილების მიმღები პირი. ხო, ძალიან ჰიპოთეტური კითხვაა, მაგრამ ისტორიას რო გადავხედოთ, რუსეთს ეკატერინა დიდი ყავდა, რომელიც ქალი იყო, მაგრამ ყველაზე რაღაც ექსპანსიაზე ორიენტირებული მართველი იყო, ხო და მასთან ასოცირდება ეს გამოთქმა, რომ რაც არ იზრდება, პებაო, ხო? What doesn't grow rots. So, მარტო გენდერზე არ არის. ამავდროულად მნიშვნელოვანია იმის გააზრება, რომ ის რაც ხდება დღეს უკრაინაში არის იერიში მთლიანად თავისუფლებაზე და თავისუფლებისკენ სწრაფვაზე და ამის ნაწილი არის მათ შორის ეს რაღაცნაირად ჩაშენებული ზიზღი უმცირესობათა უფლებების და ქალთა უფლებების, ხო? ახლა გუშინ თუ დღეს იყო პუტინის ინტერვიუ, სადაც არ ვიცი რა შუაში იყო, მაგრამ
ოისტერები და ქალთა უფლებები რაღაცნაირად მოახერხა და ერთ წინადადებაში დააჯგუფა. ანუ ეთყობა ესენი რა ქვია ხამანწკები და ქალთა უფლებები ორივე ერთნაირად ეზიზღება და ამაში ხედავს განსხვავებას დასავლეთთან. ასე რომ მოკლედ იმის თქმა მინდა რომ ქალებიც იწყებენ ომს და მამაკაცებიც იწყებენ ომს. აქ საუბარია შეხედულებებზე, ფილოსოფიაზე, როგორ ვუყურებთ რა არის სწორი სამართლებრივ საზოგადოებაში, თანასწორი უფლებები თუ დაქვემდებარებული უფლებები. მადლობა. ერთ შეკითხვას დავსვამ კომენტარის გაკეთება უნდა და ვინმეს? Kismet. Yes. No, I just had one additional comment, and because I unfortunately must depart myself here in just a moment, but one more engagement. But I couldn't agree more about the notion that either male or female, by virtue of being one or the other, means you are more or less predisposed towards war. Perhaps there are cases where women may be less likely. Or may exhaust more options in terms of compromising with others. But I don't want to get into that point. The point I really wanted to just stress is it comes down to a question of values, right? When we talk about democracy and human rights, when we talk about values and the respect for one another's right to exist and one another's sovereignty, if you're entering from that point and from that agreed upon point that you both respect one another and your right to exist first, then that is, I think, that is the ultimate and I'd say first line of deterrence, right? And this is why they often say that in most cases democracies don't go to war with each other, right? And so we're looking at what is ultimately here an authoritarian state that's run by kleptocratic ideals and values, and one which is a burgeoning but constantly struggling to be a better democracy and improve sort of its status in the world and its place among its European counterparts and allies. So I would just wanted to add that the point of values I think really does matter. If there are women who do not recognize your right to exist, sure, it's entirely possible that they could engage in war. But this is why we'll continue to press on in support of those democratic values, because I think those allow us to see each other first from a place of respect and as equals. And unfortunately, I must run. It's been such a pleasure being here with you all, and I hope we'll continue get the chance to do this again. So thank you. Thank you. მადლობა აუდიტორიისგან არის შეკითხვები. I work here in forest research. I'm a professor in forestry. And we have a Swedish project where we are asking men and women how they like green infrastructure and how this affects their well-being. And now, for example, in April 6th, we are planning to continue with a follow-up project with the Swedish Institute. And I call these three ladies my woman power group. It's Marina Ebakica, a professor from Sweden, who's leading this. And we have two young ladies, Tamar Kodace and Mariketu Gregelice. And you're very welcome to join us. So. მოგესალმებით, მივესალმები ორგანიზატორებს, პატივცემულ სპიკერებს და დამსწრე საზოგადოებას. მე ვარ ნინა ცალავა, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის სტუდენტი, საერთაშორისო ურთიერთობების და დიპლომატიის სკოლიდან. ქალბატონო ეკა, თქვენთან მექნება თუ შეიძლება ორი შეკითხვა, თქვენის ნებართვით. პირველი ნახსენები იყო გენდერულ კოტირებასთან დაკავშირებით და მაინტერესებს თქვენი შეფასება, რამდენად ეფექტიანია და რა ხარვეზებთან გვაქვს საქმე, ასეც არსებობის შემთხვევაში თქვენი აზრით. და მეორე შეკითხვა მექნება ახალგაზრდებს, რა შეგვიძლიათ რომ თქვენთან ესე იგი რა შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ შევქნათ უფრო თანასწორი და ინკლუზიური გარემო. დიდი მადლობა.
გამარჯობა, მოგესალმებით. მე ვარ ლიკა აბულაძე და ზუსტად მეც კოტირებაზე მინდოდა მეკითხა, იმიტომ რომ წეგან ქალბატონმა ეკამახსენა ხარისხი და რეპრეზენტატიულობა. რასაც ხშირად იყენებენ ხოლმე კოტირების წინააღმდეგ ერთგვარ არგუმენტად. და ამბობენ, რომ რადგან რეპრეზენტატიულობა უნდა გაფართოვდეს და ქალების როლი უნდა გაიზარდოს, მხოლოდ ამიტომ არ შეიძლება რომ ხარისხი დაეცეს ვინაიდან და რადგანაც შეიძლება ის ადგილი, რომელიც უფრო კვალიფიცირებულ კადრს ბჭყალებში უნდა დაეკავებინა, დაიკავოს ქალმა მხოლოდ იმიტომ, რომ არის ქალი. და ამას უწოდებენ რევერსულ გენდერულ უთანასწორობას. მე მაინტერესებს თქვენ რას ეთყოდით ასეთ ადამიანებს და ასეთ არგუმენტს რას უპასუხებდით და ამასთან ერთად მაინტერესებს კი ჩვენ ხშირად და თითქმის ყოველდღიურად ვლაპარაკობთ გენდერულ თანასწორობაზე, მის მნიშვნელობაზე და იმ ფუნდამენტურ ცვლილებებზე, რაც უნდა განხორციელდეს ჩვენ სოციუმში. მაგრამ მე მაინტერესებს თვითონ რა გარანტია არსებობს გენდერული თანასწორობის უზრუნველყოფისა არა მხოლოდ პარლამენტში მაგალითად და პოლიტიკაში, არამედ საგანმანათლებლო სფეროშიც, ვინაიდან და რადგანაც დღეს მოვისმინეთ კიდევაც რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ატარაობიდანვე ისწავლონ ადამიანებმა ერთმანეთის პატივისცემა და ის, რომ ქალი და კაცი თანასწორია. მადლობა. მოგესალმებით. ასეთი კითხვა თმინდა მოგართოთ თქვენ ქალბატონო ეკა, როდესაც გენდერზე ვსაუბრობთ ხოლმე, ძირითადად ქალებზე და კაცებზე ასე და მასკულინობასა და ფემინურობაზე ვსაუბრობთ, მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომლებიც არ სურთ თქვა იდენტიფიკაცია, არც ქალად, არც მამაკაცად. დღეს მით უმეტეს ეს ძალიან აქტუალური თემაა და მაინტერესებს თქვენ როგორ მიგაჩნიათ, ხედავთ თუ არა ასეთი ადამიანების მომავალს ზოგადად საერთაშორისო პოლიტიკის ასპარეზზე, თუნდაც არ ვიცი, ასეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღებისას, როგორიც არის თქვა ომში სიტუაციები, შეუძლიათ თუ არა ასეთ ადამიანებს იყონ თქვა წარმომადგენლები ქვეყნის იმის და მიუხედავად თუ როგორ ირჩევენ იდენტიფიკაციას. მადლობთ. ახლა დავამატებ ონლაინ აუდიტორიიდან იყო შეკითხვა გენდერულ კოტირებაზე ასევე და დავამატებ შენ პოზიციასაც, რომ საზოგადოება ყოველთვის ორ ნაწილად არის ამ შემთხვევაში გაყოფილი, როდესაც გენდერულ კოტირებაზე ვსაუბრობთ, თუნდაც გერმანიის საკონსტიტუციო სასამართლომ არაკონსტიტუციურად ცნო დაწესება გენდერული კვოტირების, რადგან პარტიები თვითონ იღებენ გადაწყვეტილებას ამის თაობაზე და მეორე მოსაზრება არის ის, რომ ეს ასეთი გენდერული კვოტირების საზოგადოებაში გამჯდარია მამაკაცის არჩევის კულტურა და გენდერული კვოტირება შეიძლება ხელოვნურად, თუმცა მაინც ამკვიდრებს ქალის არჩევის პრეცედენტს. და საინტერესოა ამაზე ასევე თქვენი მოსაზრება, რადგან საკანონმდებლო ორგანოზე ვსაუბრობთ. ძალიან დიდი მადლობა ძალიან საინტერესო კითხვებისთვის. მე უბრალოდ ხას გავუსვამ, რომ არა ვარ მაინც და მაინც გენდერის სპეციალისტი, რაც თანამედროვე მეცნიერებაში ცალკე დისციპლინად ჩამოყალიბდა და მთელი რიგი ცნებები, კონცეფციები, ისტორია და თეორიული შეხედულებები არსებობს, ამიტომ არ მინდა გავრისკო და რამე არასწორად ვთქვა, მაგრამ ჩემს მოსაზრებას გეტყვით უსაფრთხოებიდან და დემოკრატიის შენების გადასახედიდან გამომდინარე, იმ კავიათით, იმ დათქმით, რომ შეიძლება ბოლომდე კონცეპტუალურად გამართული არ იყოს ჩემი პასუხი. პირველი იყო ნინის კითხვა კვოტებთან და დაკავშირებით ახალგაზრდებს რა შეუძლიათ ზოგადად ამ მიმართულებით რომ წვლილი შეიტანონ. ხო, ვეთანხმები, არის კვოტები არის წინააღმდეგობრივი თემა, მაგრამ როგორც ჩემს წინა პასუხში ვთქვი, კვოტები ისეთ პოლიტიკურ გარემოში, სადაც ინსტიტუტები არის სუსტი, ძალიან მაღალია ძალაუფლების ცენტრალიზაცია, თითქმის არ არსებობს სივრცე პოლიტიკური ხელისუფლების ლეგიტიმური საარჩევნო გზით ან თუნდაც სამოქალაქო აქტივობის გზით შეცვლისთვის იქ კვოტებს სამწუხაროდ აქვს მხოლოდ ფორმალური ბუნება. თუმცა ასევე მესმის
ქალთა ამ მიმართულებით ქალთა უფლებებისთვის მებრძოლი აქტივისტების არგუმენტი იმასთან დაკავშირებით, რომ უბრალოდ რიცხვები არის ძალიან დაბალი და იმ პირობებში, ანუ ეს ძალიან გრძელვადიანი დღის წესრიგია, რომ განათლებით და რეფორმებით მივაღწიოთ ბუნებრივად ამ გზას და ეს პოზიტიური დისკრიმინაცია ამ შემთხვევაში არის საჭირო. ამიტომ მისაღები არის კვოტები როგორც დროებითი ზომა, თუმცა მე უფრო როგორც მემარჯვენე ცენტრისტული პოლიტიკური იდეოლოგიის, ასე ვთქვათ, წრის წარმომადგენელი, ვთვლი, რომ ამის მიღმა უფრო ფართოდ და ეგზისტენციალური დღის წესრიგი გვაქვს. ანუ სამოქალაქო უფლებებისთვის საბრძოლი არის ამ ქვეყანაში და არა მხოლოდ ისეთი თემებისთვის, რომელიც უფრო ფრაგმენტაციას უწყობს ხელს, ხო? თუ არ წაგიკითხავთ, გაეცანით ეს ფრენსის ფუკუიამას ბოლო წიგნი Identity Politics-ზე და უფრო ფართოდ გაეცნობით რას გულისხმობ. ანუ არ მინდა რომ ერთმა მნიშვნელოვანმა საჭიროებამ სხვა გადაფაროს, მნიშვნელოვანი არის ძალიან რომ ზოგადად სამოქალაქო უფლებები იყოს დაცული ამ ქვეყანაში. და ლიკას კითხვასაც მიემართება ეს ჩემი პასუხი, ამიტომ აღარ ჩავღრმავდები. არ ვთვლი, რომ ეს რევერსული გენდერული უთანასწორობა არის, ნამდვილად არ მიმაჩნია ასე, მაგრამ ვთვლი, რომ საკმარისი არ არის. აუცილებელია, მაგრამ არ არის საკმარისი და კიდევ ბევრია გასაკეთებელი. ბოლო კითხვა ეხებოდა კი ვიცი და არსებობს, ყოველთვის არსებობდა ისტორიულად უბრალოდ ახლა არის უფრო მეტი აუთლეტები იმისთვის, რომ ამის შესახებ გავიგოთ, არიან ადამიანები, რომლებიც არც ერთ გენდერთან არ იდენტიფიცირებენ და ბუნებრივია მათ აქვთ უფლება დაიკავონ ნებისმიერი პოზიცია საზოგადოებაში, მათ შორის პოლიტიკური, თუ მათ აქვთ ამის პროფესიული უნარი და შესაძლებლობა, ანუ პროფესიული წინსვლა და კარიერული წინსვლა უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ უნარებზე ორიენტირებული და არა სქესით განპირობებული და ამ მიმართულებით ჩემ თვალში კითხვის ნიშნები არ არსებობს. რა თქმა უნდა, მათ ეკუთვნით ეს წარმომადგენლობა, თუმცა ეს თემა არის ძალიან წინააღმდეგობრივი და პრობლემური თანამედროვე საერთაშორისო პოლიტიკაში და არის ავტორიტარული და ჰიბრიდული რეჟიმები, რომლებიც ამ თემებით манипуლირებენ და ვთქვათ, ცდილობენ ევროპის, ევროკავშირის ან დასავლეთის იმიჯის შელახვას. თითქოს და ეს არის თანამედროვე ჰიბრიდული ომის ერთ-ერთი ცენტრალური თემა. სხვათა შორის ბოლო პერიოდში ყოფილა შემთხვევები, როდესაც გერმანიის და მე მგონი სკანდინავიის ერთ-ერთი ქვეყნის წარმომადგენლები იყვნენ ეგრეთ წოდებული არატრადიციული ორიენტაციის წარმომადგენლები, ხო და რუსეთის პოლიტიკური ესტაბლიშმენტის სხვა დიალოგებში ძალიან ხშირად ხდება ამ თემით манипуლირება და გამოყენება თითქოს აი ევროპა სინამდვილეში რას წარმოადგენს და ეს არის წმინდა წყლის პროპაგანდა, ჯერ ესეთი განსხვავებული ტრადიციის ადამიანები რუსეთშიც არიან და ყველა საზოგადოებაში არიან, იმიტომ რომ ეს იდენტობის თემა არის და ეს არის უბრალოდ მაჩვენებელი დაბალი ტოლერანტობის და განსხვავებულობის მიუღებლობის, რაც არის თავისუფლებების პრობლემა. პირდაპირ კავშირშია თავისუფლებებთან და ამიტომ არის, რომ ზოგიერთ პოსტსაბჭოთა ქვეყანას პირველ რიგში ბალტიის სახელმწიფოებს, მერე ცენტრალურ და აღმოსავლეთ სახელმწიფოებს და ასევე საქართველოს არ უნდა რომ იყოს რუსულ ორბიტაზე. იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოებაში უმრავლესობას გათვითცნობიერებულად, ზოგს ინტუიტიურად უნდა ევროპა და ურჩევნია ევროპაში ყოფნა. ამიტომ ჩვენი განათლების სისტემის და ზოგადად პოლიტიკური კულტურის მიმდინარე ამოცანა არის, რომ საზოგადოებას ველაპარაკოთ ამ თემებზე და უთხრათ, რომ კაცობრიობამ, განმანათლებლობამ გვითხრა ემპირიულად და ფილოსოფიურად დაგვიდასტურა ის, რომ ადამიანს უფლებები აქვს არა რაიმე ორიენტაციის, რელიგიის ან რასის გამო, არამედ იმიტომ, რომ ადამიანად დაიბადა და ამის შეზღუდვა არც ერთი პოლიტიკური და იდეოლოგიური მოსაზრებით არ არის გამართლებული. მადლობა.
უკვე შეგვიძლია დასასრულისკენ წავიყვანოთ დღევანდელი შეხვედრა. ბატონი გსურდა და კომენტარის გაკეთება, თუ გაქვთ რაიმე სათქმელი, რომ გამოეხმაუროთ ამ კითხვებს და უპასუხოთ. Just to say thank you very much, and I really appreciate being invited here and also listening to your voices, and I'm really pleased to see the participation, smart questions, good questions, keep asking them, and more power to you. Thank you. გამარჯობათ. ქალბატონმა ეკა მახსენა გენდერის ექსპერტი არ ვარო და აღმოჩნდი გენდერის ექსპერტი და არ შემიძლია მოკლე კომენტარი რო არ გავაკეთო. მოგესალმებით, მე ვარ ლელა აქიაშვილი, UNDP-ის გაეროს განვითარების პროგრამის ადამიანის უფლებების, გენდერული თანასწორობის და სოციალური ინკლუზიის მიმართულების ხელმძღვანელი. ძალიან მოკლედ გამოვეხმარები დიდი მადლობა სპიკერებს და დიდი მადლობა მოდერატორს ძალიან საინტერესო დისკუსიისთვის. მოკლედ გამოვეხმარები რამდენიმე საკითხს. გენდერული კვოტები, LGBT უფლებები და ზოგადად უმცირესობების უფლებები. როგორც ქალბატონმა ეკამ აღნიშნა, გენდერული კვოტები არის დროებითი მექანიზმი და აბსოლუტურად ვეთანხმები იმაში, ასევე გამომცვლელებს იმაში, რომ რაოდენობა არ არის აუცილებელი განსაზღვრელი, ხო? მაგრამ როდესაც ჩვენ ვიცით, რომ პარლამენტში 2017 წლის არჩევნების შედეგად ქალების წარმომადგენლობა იყო 13.8%, 14%, ხო? და ადგილობრივ დონეზე 2017 წლის ადგილობრივ დონეზე არჩევნების შედეგად იყო 14% ასევე, ხო? ამ შემთხვევაში არ შეგვიძლია არ ვიმუშაოთ მექანიზმებზე, რაც მნიშვნელოვნად ხელს შეუწყობს რაოდენობის გაზრდას, ხო? კი ბატონო, უმნიშვნელოვანესი არის ხარისხი, უმნიშვნელოვანესი არის რომ ნებისმიერი ადამიანი, ქალი იქნება თუ კაცი იქნება, რომელიც შემოდის პოლიტიკაში, იყოს უაღრესად კვალიფიციური. ეხლა გულებში ჩავიხედოთ და ვთქვათ, გვახსენდება ერთი არაკვალიფიციური ადამიანი პოლიტიკაში? ან ადგილობრივ ან ცენტრალურ დონეზე? Exactly, ხო? ზუსტად, ხო? ამიტომ არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აუცილებელია, რომ აი მხოლოდ ამაზე გავაკეთოთ აქცენტი, ხო? განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც არაერთი კვლევა აჩვენებს, რომ მათ შორის საქართველოშიც გადაწყვეტილების მიღების პროცესი არის სხვანაირი, ხო? ჩვენ წარმომადგენლობით ორგანო ნებისმიერ დონეზე, როგორც ადგილობრივ, ასევე ცენტრალურ დონეზე, უნდა ასე რომ ვთქვათ, წარმოადგენდეს დაახლოებით იგივენაირად საზოგადოებას, ხო? საზოგადოების დაახლოებით 52% არის ქალი. წარმომადგენლობით ორგანოში რა ხდება? საერთოდ სხვანაირი არის მდგომარეობა, ხო? ამიტომ ამ შემთხვევაში ქალბატონიკას სრულად ვეთანხმები, თუმცა ჩემი გენდერული ბექგრაუნდით არ შემიძლია არ ვთქვა, რომ კვოტები ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ პირველ დონეზე გავზარდოთ წარმომადგენლობით ორგანოში რაოდენობა და შემდგომ რა თქმა უნდა ვიმუშაოთ ჩართულობაზე და ოღონდ მე ხარისხში სხვა რამეს გულისხმობდი და არა პროფესიულ ან ინტელექტუალურ მონაცემებს. როდესაც კვოტებს ვიღებთ და ხელისუფლებას ვუწერთ რაღაც რომ შეასრულა რაღაცა, იქ უნდა იყოს ხარისხი უზრუნველყოფილი და ეს არ უნდა იყოს ფორმალური. ამ ხარისხზე მქონდა საუბარი. აბსოლუტურად გეთანხმები. დიდი მადლობა და LGBT უფლებებს რაც შეეხება, ასევე სრულად ვეთანხმები ქალბატონ ეკას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი კონსტიტუციის მე-11 მუხლი სრულად აღვასრულოთ და როდესაც ვსაუბრობთ არაბინალურ ადამიანებზე, შევქმნათ თანასწორი უფლებები და თანასწორი შესაძლებლობები ყველასთვის, ხო? და სწორედ კონსტიტუციის მე-11 მუხლი სწორედ ამას გვეუბნება და როგორც ქალბატონმა ეკამ აბსოლუტურად სწორად აღნიშნა, უმნიშვნელოვანესია, რომ ყველას ნებისმიერ ადამიანს მიუხედავად მიკუთვნებულობისა, ნებისმიერი ნიშნით ჰქონდეს თანასწორი უფლებები. რა თქმა უნდა, საზოგადოებაში არიან ჩვენ საზოგადოებაში ბევრი უმცირესობების წარმომადგენელი ადამიანები, იქნება ეს ეთნიკური უმცირესობა, რელიგიური უმცირესობა, შიშიმოპირები და ასევე LGBT თემის წარმომადგენლები, რომლებსაც აუცილებელია, რომ თითოეულმა ჩვენგან გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის, რომ ჩვენს გარშემო ვინც არიან განსხვავებული ადამიანები მივიღოთ ისინი და არ ვთქვათ, რომ აი ეს ოკეი განსხვავებულია და მოდი რა არ ხო? აუცილებელია, რომ თქვენ გარემოში თქვენ გააკეთოთ ეს იმისთვის, რომ შევქმნათ უფრო თანასწორი საზოგადოება. არ შემეძლო არ მეთქვა ბოდიში ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონ ეკას და ნიქს. ძალიან დიდი მადლობა. აჯობებს უკვე დასასრულისკენ წავიყვანოთ ჩვენ დღევანდელი დისკუსია და შეხვედრა. თითოეულ მოხსენებელს უდიდესი მადლობა მობრძანებისთვის და ესეთ დისკუსიაში მონაწილეობისთვის. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის ადამიანის უფლებათა მიმართულება
ყოველთვის აორგანიზებს ისეთ ღონისძიებებს, რომლებიც ორიენტირებულია უმცირესობებს და ყოველთვის ისეთ ფოკუსი გაკეთებული არის იმ პრობლემურ საკითხებზე, რაც სახელმწიფოში და არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, არამედ მსოფლიოში დგას და ამიტომ ძალიან გაგვიხარდება თუ კი ისე ვითანამშრომლებთ და შემოგვიერთდებით, რათა სხვა ღონისძიებებიც და სხვა მნიშვნელოვანი საკითხებიც ერთად განვიხილოთ. მადლობა, ნახვამდის.